დილა მშვიდობისა. საქმიანი დილას ვიწყებთ ევროპირელზე, ბიზნესმედია საქართველოს გუნდის წარმოგიდგენთ ჩვენს ტელეპროექტს. მას ასე 2019 წლის 6 თვეში ბიუჯეტმა აქციზიდან 554 მილიონი შემოსავალი მიიღო. ეს გეგმის 83.7%-ია. ჯანდაცვის სამინისტროში სტრუქტურული ცვლილებები იგეგმება, მინისტრი არ აკონკრეტებს რა ტიპის ცვლილებები იქნება, მათ შორის საკადრო, თუმცა თქვა, რომ სამინისტრო ეცდება თანამშრომლების სამუშაო ადგილების გარეშე არ დარჩნენ. 2019 წლის ივნისში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 1.2%-ით არის გაზრდილი, ხოლო წინა თვის შესაბამის პერიოდთან შედარებით ინდექსის ზრდამ 6.4% შეადგინა. საქართველოსთან ექსპორტირებული 19 ტონა ატამი და ვაშლატამა არ დაუშვეს რუსეთის ბაზარზე. ამაზე რეგნუმმა დაღესტნის რესპუბლიკაში როსსელხოდნაძორის თუ მიჭირს ამ სააგენტოს სახელის თქმა პრესამსახურიდან აცნობეს. მათივე განცხადებით მოსავალში აღმოჩენილი იყო მწერები, რომელთაც პროდუქტის 90%-ის განადგურება შეუძლიათ. საქართველოს რკინიგზას წლის პირველ ნახევარში მგზავრთა გადაყვანებიდან შემოსავალი გაიზარდა 11 მილიონამდე, მაჩვენებელი 20%-ით მეტია მაგისტრალური გადაყვანებიდან მიღებულ შემოსავალზე და 51%-ით მეტი საერთაშორისო გადაყვანებიდან მიღებულ შემოსავალზე. ექიმებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა 1000 ლარით, ხოლო განმეორებით შემთხვევაში 2000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. 2019 წლის ივნისში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 34 მილიონი ლარი შეადგინა. ეს წინა თვესთან შედარებით 30 მილიონი, ხოლო წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 14 მილიონით ნაკლები გახდა. საფინანსო ბაზარს კიდევ ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია სმარტ ინვესტიტორებს, მას ეროვნულმა ბანკმა რეგისტრაცია გააუქმა და ლიკვიდაციის პროცესის დაწყებულია. ლიკვიდატორად გიორგი ნაროუშვილი არის დანიშნული. TBC ბანკმა და Responsibility Investment-მა ხელი მოაწერეს 10 მილიონიან სასესხო ხელშეკრულებას, დოლარზეა საუბარი და ფინანსური რესურსები ტრადიციულად მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებას მოხმარდება. 5 თვეში მაკდონალდსის ახალი რესტორანიც გაიხსნება. აეროპორტის გზაზე მაკდონალდსის რესტორნის მშენებლობაზე შეთანხმება ეკონომიკის სამინისტროსთან მიღწეულია. ნესკარა ჰიდრომ 2017 წლიდან დღემდე სვანეთში განხორციელებულ სოციალურ პროექტებზე $400,000-მდე უკვე დახარჯა. და კომპანია Quentis ინფორმაციით კი მისი ექსპერტების შეფასებით ევროპაში მაისის მხრივ ყველაზე პოპულარული ქალაქი მაის ტურიზმს გულისხმობს ლონდონია. ლონდონმა აღნიშნულ რეიტინგში ზედიზედ მოიპოვა ლიდერის ადგილი. Quentma მაის ტურიზმის მხრივ ქალაქის რეიტინგი ონლაინ დაჯავშნების პლატფორმების ინფორმაციის გაანალიზების შედეგად შეადგინა. მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, ეს საქმიანი დილაა, მუშაობ ტელეპირველზე, ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, დღეს 23 ივლისია. დილა მშვიდობის. ანალაპიაშოს ყველანი იცნობთ და სწორედ მასთან ერთად ვაპირებ, რომ დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილა. დავიწყოთ რიცხვებით. რიცხვებით. კარგი, იყოს რიცხვებით. საქსტატმა წინასწარი შეფასებით 2019 წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა სთან დაკავშირებით საქართველოში ესეთი ინფორმაცია დადო, რომ 4.7%-ით არის გაზრდილი, ხოლო 2019 წლის პირველი 5 თვის საშუალო რეალური ზრდა 4.9%-ით განსაზღვრა. მაისში საქართველოზე მაღალი ეკონომიკური ზრდა მეზობელ სომხეთში დაფიქსირდა, სადაც მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 7.3% იყო. ამავე პერიოდში ჩვენ უნდა ვფლობდეთ სრულ ინფორმაციას, რა ხდება სამეზობლოში. წლიური ზრდის ტემპი საქართველოზე ნაკლები იყო ყაზახეთში. გალტენტაგარტის მონაცემებით მაისში რუსეთის ეკონომიკა 3.1%-ით შემცირდა. წლის პირველ 5 თვეში საქართველოს მეზობელი აზერბაიჯანის ეკონომიკა კი 2.2%-ით არის გაზრდილი. რაც შეეხება ბელარუსს, იქ ზრდა 1%-იანია. ცალკე ქალბატონებო და ბატონო აღნიშნვის ღირსი არის თურქეთის თემა.
თურქეთში ქვეყანაში წლის დასაწყისიდან საკმაოდ რთული პროცესები და რეცესია ფიქსირდება. მსოფლიო ბანკი 2019 წელს ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში, რომელშიც საქართველოს შედის, ჯამურად ამ რეგიონზე 1,16%-იან ზრდას პროგნოზირებს, რაც ბოლო წლის 4 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. ზრდის შენელების მთავარ მიზეზად სწორედ თურქეთი სახელდება, მეორე მიზეზად სახელდება ზოგადად რეგიონში ვაჭრობის შემცირება და ბანკის პროგნოზით 2019 წელს გლობალურად ეკონომიკური ზრდა 2,6% იქნება, რაც მსოფლიო ბანკის ეკონომისტების შეფასებით მოლოდინზე გაცილებით დაბალი მაჩვენებელია. აი, რაც ეხება რეგიონის ქვეყნებში ინფლაციის დონეს, ივნისში ყველაზე სამიზნე მაჩვენებელზე მაღალი ინფლაცია წლიური ამ შემთხვევაში დაფიქსირდა საქართველოში 4,3%. ასევე საკმაოდ მაღალი არის ინფლაცია რუსეთში 4,7, ბელორუსეთში 5,7, უკრაინა 9 და თურქეთი 15,7%. ეს არის ის რეალობა, რაც ინფლაციასთან დაკავშირებით უნდა ვფლობდეთ. რაც შეეხება სრულ მონაცემებს ტურისტული სექტორისთვის, როგორ გამოიყურება რუსეთ-საქართველოს შორის ფრენებრის აკრძალვები, ამასთან დაკავშირებით ჯერ დეტალური ინფორმაცია არ აქვს, თუმცა ნაწილობრივი აღრიცხვის შედეგები აი ესე გამოიყურება, Forbes-მა დათვალა. იქამდე ვიდრე 8 ივლისიდან ფრენები აეგზალებოდა ივლისის პირველ კვირაში საქართველოში 50,030 ტურისტი შემოვიდა, რაც წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რუსეთიდან სულ რაღაც 4,1% არის შემცირებული. ანუ ეს იმ ფონზე, როდესაც უკვე ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილება ცნობილი იყო, მაგრამ ჯერ ოფიციალურად ავიამიმოსვლის შეზღუდვა ძალაში არ იყო შესული. შეზღუდვა ძალაში 8 ივლისიდან შევიდა და TBC ბანკის მონაცემებით, შენს მიერ დასახელებული რიცხვებიდან გიორგი, 10%-ზე მეტად არის შემცირებული თბილისის აეროპორტში ჩამოსული მგზავრების მაჩვენებელი, 13%-ზე მეტად ბათუმის და ხოლო ქუთაისის აეროპორტში კი თვის პირველ კვარტალში რუსი ვიზიტორების რაოდენობა კლებას არ განიცდიდა და პირიქით ზრდა იყო 34,8%-ით. რაც შეეხება სახმელეთო გზით შემოსულ ტურისტებს, ივლისის პირველ კვირაში მათი რაოდენობა იყო 1,6%-ით შემცირებული. ივლისის მეორე კვირას თუ ჩავხედავთ TBC-ის მონაცემებით, ამ პერიოდში საქართველოში რუსი ტურისტების რაოდენობა იკლო 21,4%-ით. მათ შორის საჰაერო გზით შემოსული ვიზიტების რაოდენობა 78%-ით შემცირდა, სახმელეთო შემთხვევაში კი კლება იყო 1,7%-ით. TBC-ში იმასაც განმარტავენ, რომ მიუხედავად პირდაპირ ავიამიმოსვლის შეზღუდვისა, არაერთი რუსი ტურისტი შემოდის საქართველოში საჰაერო გზით სხვადასხვა ქვეყნებიდან, რაც იმას მიანიშნებს, რომ ავიაკომპანიებმა ალტერნატიული შეთავაზებები რეალურად განავითარეს. მიუხედავად რუსი მოგზაურების შემცირებისა, TBC-ის კვლევით ივლისის პირველ ორ კვირაში საქართველოს 3,2%-ით მეტი ტურისტი ეწვია გასული წლის იმავე პერიოდს თუ დავადარებთ მონაცემებს. ახლა ცოტა საფინანსო სფეროსაც უნდა გადავხედოთ. 6 თვეზე მეტია, რაც რეგულაციების ფაქტობრივად სრული პაკეტია ამოქმედებული. ეროვნული ბანკის მხრიდან დაწესებული შეზღუდვების ესხების გაცემის პასუხისმგებლიანი მოდელი ჭარბვალიანობის რისკების შემცირებას ისახავს მიზნად და ამ მიზნის მისაღწევად ისევ ეროვნულმა ბანკმა რამდენიმე 10,000 მოქალაქეს ახალი სესხის აღება იმ რეგულაციებით, რომელიც ძალაში შევიდა, ფაქტობრივად შეუზღუდა. ამასთან ერთად სრულად შეიცვალა სავალუტო სესხების გაცემის წესი და მისი შესაძლო მინიმალური მოცულობა, რის შედეგადაც მოქალაქეთა თითქმის სრულ უმრავლესობას, მცირე და საშუალო ზომის იურიდიული პირების დიდ ნაწილს ნებით უნებლიე უცხოური ვალუტის სესხებთან დაკავშირებით ცდომა შეეზღუდათ. განისაზღვრა ერთიანი ჭერი იმაზე, თუ რა ხანგრძლივობის შეიძლება იყოს ესე თუ ის ტიპის სესხი. მაგალითად, იპოტეკური სესხის მაქსიმალური ვადა 15 წელია, სატრანსპორტო სესხის შემთხვევაში ვადა 6 წელია მაქსიმუმ დადგენილი, უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი საომხმარებლო სესხის ვადა კი 10 წლით განისაზღვრება. სხვა ნებისმიერი ტიპის სესხის მაქსიმალური ვადა არის 4 წლიანი. ანუ თუ ვიღებთ ჩვეულებრივ საომხმარებლო სესხს, მისი გადახდის მაქსიმალური ვადა შეიძლება იყოს მხოლოდ 4 წლის განმავლობაში. ცვლილება ყველაზე მეტად მიკროსესხებს, ანუ 5,000 ლარამდე მოცულობის სესხების ბაზარზე აისახა. გასაგებიც არის, ბაზრის ამ სეგმენტში 2019 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით გადახედეთ 2,422,000,000 751,000 სესხები არის გაცემული, ეს 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით
5%-ზე 5.2%-ით ნაკლებია, გაცემული სესხების რაოდენობა კი 2018 წლის მაჩვენებელს 56,000-ით ჩამოუვარდება. აქ საუბარი არის 1,766,000-ზე. სესხების გაცემაში არსებულმა შემცირებამ უკვე გარკვეული გავლენა კომპანიებზე იქონია და ძირითადად იმათზე, რომელთა ბიზნეს მოდელიც მნიშვნელოვნად სწორედ სამხმარებლო საგანმანათლებლო სესხებზე იყო დამოკიდებული. მათ შორის არის რეგულაციები, ძირითადად ასახული ავეჯის, ელექტროტექნიკისა და სხვა მძელვადიანი მოხმარების საქონლის რეალიზატორ კომპანიებზე. გუშინ ამაზე საქმის კურსის ეთერში ცვლად ვისაუბრეთ. საკრედიტო ბაზრის უფრო მაღალ სეგმენტში კი დაკრედიტების ზრდა დაფიქსირდა. სავარაუდოდ სავალუტო სესხების აკრძალვის გამო 62%-ით გაიზარდა 100,000-დან მილიონამდე ლარის გაცემული სესხების მოცულობა. 2019 წლის პირველ ხუთვეში ამ კატეგორიაში გაცემული სესხების პორტფელი 1,182,253,000 ლარს შეადგენდა და თუ 2018 წლის იმავე პერიოდის მონაცემებს შევადარებთ, აღმოჩნდება, რომ ეს არის 455 მილიონი ლარით მეტი. ამ კატეგორიის ჯამში სულ 5,069 ცალი სესხი გაიცა და ეს არის 96%-ით მეტი, ვიდრე 2018-ში ფიქსირდებოდა. კი ბატონო, 1 მილიონ ლარზე, ანუ საკმაოდ მსხვილ სესხებზეა, მიუხედავად დოლარი-ლარის კურსის საუბარი, ანუ 1 მილიონ ლარზე დიდი მოცულობის სესხებში შემცირებაა, შეიძლება არადრამატული, მაგრამ არის ასეთი სულ 524 ერთეული სესხი გაიქცა, ანუ რომელიც არის მილიონ ლარზე მეტი. აკლება სულ 2%-იანია, მაგრამ ჯამური მოცულობა 2,493 მილიარდი ლარია. ეს თანხა 2018 წელთან შედარებით, როგორც მოგახსენეთ, 2%-ით ნაკლებია და ამ კატეგორიის სესხების საშუალო ზომა შეადგენს 5 მილიონ ლარამდე. 4,700,000 ლარზე არის გასაშუალოებული საუბარი. აქვე მინდა კიდევ ერთი ინფორმაცია Forbes-დან, რომელიც ანალიტიკად ჩვენმა შოთა ტყეშელაშვილმა აქცია. გაცემული ევროს საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებზეა ისევ საუბარი, მიმდინარე წლის მაისის მდგომარეობით ქვეყანაში ევროს სესხის საშუალო საპროცენტო განაკვეთი 6,32%-ია, რაც დოლარის სესხთან შედარებით იაფია. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ევროს სესხების საპროცენტო განაკვეთი დოლარის საკრედიტო რესურსის ღირებულებაზე სწრაფად შემცირდა, შედეგად საქართველოს კომერციული სექტორისთვის ევროს მიმზიდველობა არის ცალსახად გაზრდილი. შედარებისთვის დოლარის სესხების განაკვეთი უახლოესი სტატისტიკით 8,78%-ია, რაც შეეხება ლარის სესხებს, ეროვნული ბანკის მონაცემებით ლარის საშუალო განაკვეთი 11,62%-ია. ნუ განაკვეთის შემცირებას ბუნებრივი შედეგი მოჰყვა, ევროს საკრედიტო რესურსზე მოთხოვნა ცალსახად გაიზარდა. 2019 წლის პირველ ხუთვეში საქართველოში 9 მილიარდ ევროზე მეტი სესხი გაიცა, 553 მილიონი ევრო. ეს ლარში არის დაახლოებით 1,750,000,000 ლარი, მაგრამ როგორც გითხარით, ეს ყველაფერი გაცემულია ევროში და ევროში გაცემული სესხები მარტო ამ ხუთვეში აჭარბებს 9 მილიარდ ევროს. ევროს საკრედიტო პორტფელის ეს მოცულობა რეკორდული იყო და ის 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, პროცენტულად ნახევარხელად ზრდა არის 219%-ით მეტი არის, ვიდრე 2018-ში ფიქსირდებოდა. ევროს სესხების ზრდის პარალელურად შემცირდა დოლარში ნომინირებული სესხების გაცემა, რაც სხვა მიზეზებთან ერთად სავარაუდოდ 200,000 ლარამდე სავალუტო სესხების გაცემის აკრძალვასაც უკავშირდებოდა, რადგან იპოთეკურ და საშუალო ზომის ბიზნეს სესხების ბაზარზე დოლარის სესხები კვლავ მაინც წამყვან პოზიციას იკავებს. 2019 წლის პირველ ხუთვეში დოლარით ნომინირებული 1,40,000,000 ლარის, ანუ 2,950,000,000 ლარის ღირებულების დოლარის სესხი გაიცა. ეს 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, დაახლოებით გამოდის, რომ 584 მილიონი დოლარით, ანუ 1,600,000,000 ლარით ნაკლები მოცულობის არის. კარგი, მოდი ახლა ჩვენი ედიტორიალის, ანუ შესავლის საქმიანი დილის, რომელსაც მუდმივად გთავაზობთ მე და ანა ვაპიაშვილი, ანალიტიკურ ნაწილზეც გადავიდეთ, მაგრამ მანამდე იურიდიული პირებისთვის გაცემული ევროს სესხების მთლიანი პორტფელის მოცულობა დოლართან შედარებით კვლავ სამჯერ მცირეა. ამჟამად იურიდიული პირების ევროს სესხების ჯამური ნაშთი 2,350,000,000 ლარს შეადგენს და დოლარის სესხების ნაშთი 6,700,000,000 ლარს.
ლარის კორპორაციული სესხების ნაშტი 3.5 მილიარდია, რაც შეეხება საკრედიტო პორტფელს, მისი 53% არის ვალუტაში, ეროვნულ ვალუტაში ნომინირებული, დანარჩენი კი სავალუტო სესხებზე მოდის. კარგი და დაპირებული რამდენიმე ინფორმაცია, რომელიც მინიმუმ დაფიქრების საშუალებას და ვალდებულებას იძლევა სხვადასხვა კორუფციული სქემების დაუდებრობის თუ სხვა ნებისმიერი ტიპის სამოხელეო გადაცდომაზე, რომელსაც ცხადია ჯერჯერობითაც არანაირი რეაგირება არ მოხოლია. მართვადი კორუფცია მცირე და ელიტურ მასშტაბებშიც იდეაში ნელ-ნელა და საკმაოდ სინქრონში თამდევი გახდა დღევანდელი სახელმწიფო მმართველობის ცალკეული რგოლებისა. შესაბამისად, ამიტომაც ვართ იქ, სადაც ვართ, ანუ პერიოდულად თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ყველაფერში დამნაშავე რუსთავი ან მაჰმუდია. შეიძლება ეს უკანასკნელი ირაკლი ოქროაშვილიც აღმოჩნდეს. ნეტა უახლოეს მომავალში რას აპირებენ და რას მოიფიქრებენ, მე ძალიან მაინტერესებს სახელმწიფო რგოლების იმ ყველაფრის გასამართლებლად, იმ ფაქტებისა, რაც გარშემო ხდება და ძირითადად ეკონომიკაში. მაშასე დავიწყოთ ერთ-ერთი პროექტით, ჩვენ დაახლოებით 3/10 ესეთი პროექტი გვაქვს მომზადებული, ცხადია დღეს 30-ს არ წარმოგიდგენთ, თუმცა დაახლოებით 2-ზე ან 3-ზე ვისაუბრებთ, რასაც მოვასწრებთ და ამ თემაზე BMG მუშაობდა სხვადასხვა გავლენიანი ინტერნეტ ვებ პორტალების და საინფორმაციო სააგენტოების მასალაზე დაღმობით და ესეთი ანალიტიკა აქვს სხვადასხვა მომზადებული ნეტგაზეთს და მის რეპორტიორს გიორგი დიასამიძეს. თემა უკვე რეკონსტრუქციაში მყოფი ვაკის, იგივე კუსტბის საბაგიროს ეხება. კუსტბის საბაგირო გზა, რომლის რემონტშიც 3 წლის წინ 1,100,000 ლარის ფარგლებში ესე არის დახარჯული, გადაუდებელი ტექნიკური სამუშაოების გამო 18 ივლისიდან მუშაობა გააჩერა და მისი სრულად შეცვლაც იგეგმება. თბილისის მერიის სატრანსპორტო კომპანიის ინფორმაციით, გეგმურად შემოწმების შედეგად მისი სრული გამოცვლა დაიგეგმა და ახსნა არის საბაგირო მოწყობილობების, საბაგირო გზის, ფუნიკულორის უსაფრთხო ექსპლუატაციის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის თანახმად, მაგრამ აი რატომ გახდა 3 წლის წინ რესტავრირებული, მოდერნიზებული საბაგიროს სრულად შეცვლა საჭირო, ამ კითხვაზე პასუხს ნეტგაზეთი მე როგორც ვიცი და მოვიკითხეთ თბილისის სატრანსპორტო კომპანიისგან ჯერ კიდევ ველოდება, რომელსაც ცხადია მიღებისთანავე ნეტგაზეთი მკითხოს, ჩვენ კიდევ ჩვენი სატელევიზიო ეთერიდან გაგაცნობთ. აქ იყო საუბარი მგზავრთა უსაფრთხოების ნორმების მითითებაზე სატრანსპორტო კომპანიის განცხადებაში, რას იზავს ამ თემაზე აუდიტის სამსახური, რომლის დასკვნაც ალბათ უნდა იყოს მკაცრი და განჭვრეტადი კონკრეტული სამოხელეო შესაძლო დანაშაულისა დაველოდოთ, ყველა ტიპის პასუხს განსაკუთრებით რა გადაუდებელი და აუცილებელი იყო ისედაც მცირე თბილისის ბიუჯეტიდან მილიონზე მეტი ლარის გადახდა და 3 წლის თავზე მისი სრულად გამოცვლა, ვის ეჩქარებოდა ძველ თუ ახალ გადაწყვეტილების მიმღებს და რატო ჩქარობდნენ და ვინ აგებს პასუხს, რომ 3 წლის წინ დახარჯული 1,100,000 ლარი, რომელიც ბევრ მუნიციპალურ პროექტსაც და პროგრამას წაადგებოდა, ჰაერში გასროლილს წააგავს, ან მოსწრებაც, რომ მალან დროულად მიეღოთ შესაძლო კეშბექი, რასაც თქვენს ენაზე ატკატი ჰქვია. და ეს არის ერთადერთი თემა, როგორც გითხარით, კიდევ რამდენიმე მიმართულება გვაქვს. კიდევ ერთი პროექტი, რომელთან დაკავშირებითაც კითხვები ვფიქრობ ლეგიტიმურია, ეს კომპანია ტოდინს უკავშირდება, რომელმაც ხულოს არსმის გზა უნდა ააშენოს. საუბარი არის დაახლოებით პროექტის 100 მილიონ ღირებულებაზე. სხვა ტენდერში ვალდებულებების შეუსრულებლობისათვის სახელმწიფო ზიანის ანაზღაურებას თხოვს ამ კონკრეტულ კომპანიას. ეს კომპანია სამტრედი აგრიგოლეთის ახალი ავტომაგისტრალის მშენებლობაზე გამოცხადებული ტენდერის მესამე ლოტის გამარჯვებული იყო, რომელთანაც საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ხელშეკრულება შეწყვიტა კონკრეტული მიზეზებით. ტოდინის წინააღმდეგ მთავრობა საარბიტრაჟო დავასაც იწყებს, ანუ ერთ პროექტზე ამ კომპანიას მთავრობა სასამართლოში ედავება და მისი მეორე ხელი მორიგ 100 მილიონს აძლევს. ინტერნეტ პორტალის ბათუმელების გზების დეპარტამენტიდან ასეთი რაღაც მიწერეს, რომ დეპარტამენტსა და ტოდინს შორის ხელშეკრულების ფარგლებში კონტრაქტორზე ანაზღაურებული თანხა არის 17,662,000
2.684 ლარი, 2.445.101 დოლარი და 2.228.701 евро. მათ შორის ამასის სახით გაცემული არის 16.5 მილიონზე მეტი ლარი, დაახლოებით 2.293.000 დოლარი და 2.100.000-მდე евро. ასეთ არის პასუხი დეპარტამენტიდან. ბარაკა, ამ დროს უნდა დაიძახო ბარაკა გოგი. ბარაკა გოგის და მის სამეგობროს ჭორომე თქვენი, გემოვნებას თქვენ ქონიათ და მადაც. გარდა იმისა, რომ იქ იყო წარდგენილი საბანკო გარანტია მორიგი ფეიკი ყაზახური ასტანა ბანკისგან, დღეს აი ასეთ აბსურდთან გვაქვს საქმე. არა და საბანკო სფეროში, თანამედროვე მსოფლიოში შედარებით ყველაზე იოლი გადასამოწმებელია ბანკების საიმედოობა, ვალიდურობა და რეიტინგები. ამას სახელმძღვანელოც არ სჭირდება, ან დარეკვაც კი საქართველოს ეროვნულ ბანკში არსებობს ასეთი ჯადოსნური სიტყვა Google, რომელიც აი ამას ყველაფერს დაადასტურებდა. ან შეიძლება მოგიკვლიათ კიდეს მასალები და ალბათ დაადასტურა კიდევაც, მაგრამ აი ქაღალდის და ხორციელ ბაბულიკებს რა უყოთ? ამდენ ინტერესებს და ვალდებულებებს, რომელსაც ქვია დაკანონებული კორუფცია სისტემურ დონეზე. მესამე მარგალიტიც მაქვს. პროექტი და საკმაოდ ხმაურიანის თბილისის ცენტრიდან რკინიგზის გადატანის საკითხი წლის ბოლომდე გადაწყდება. აი ესეთი განცხადება გააკეთა საქართველოს რკინიგზის კორპორატიული მართვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ ბატონმა ზაზაშვილმა BMG-სთან. რკინიგზამ თბილისის ცენტრალური სადგურიდან რკინიგზის გადატანის რამდენიმე ვარიანტიდან ერთ-ერთი პროექტი შეარჩია და საქართველოს რკინიგზის დაკვეთით ჩატარებულმა კვლევამ კი აჩვენა, რომ კომერციულად გამართლებული და დედაქალაქის ურბანული განვითარებისთვის ყველაზე მისაღები ცენტრალური ვაგზლიდან როგორც სატვირთო გადაზიდვების, ასევე სამგზავრო ნაწილის გადატანა. აქ აღსანიშნავი არის კიდევ ორი ამბავი. პირველი, ცენტრალური ვაგზლიდან როგორც სატვირთო გადაზიდვების, ისე სამგზავრო ნაწილის გადატანას თბილისის მერიაში დიდად არ ემხრობიან და მიაჩნიათ, რომ რკინიგზის სამგზავრო ინფრასტრუქტურა ცენტრალური ვაგზლის ტერიტორიაზე უნდა დარჩეს. ეს არის ბოლო ინფორმაცია, რაც ჩვენ მივიღეთ მერიიდან, თუმცა ალბათ კიდევ წლის ბოლომდე შეცვლიან ან დატოვებენ ამ პოზიციას და მეორე, ჯერ არავის გაუკეთებია განმარტება საკმაოდ მძიმე ფინანსურ თემაზე, მათ შორის, რასაც საქართველოს რკინიგზის ბალანსიდან უზარმაზარი თანხის ჩამოწერა ჰქვია, რომელიც ამ პროექტის რკინიგზის გადატანის პროექტს ჰქვია. გულისხმობ ამ პროექტის ფარგლებში არის დახარჯული გარკვეული სამუშაოების შესრულებულიც, შემდეგ დაწუნებულიც და ბოლოს აუდიტის დასკვნის საფუძველზე ჩამოწერილი. აუდიტის დასკვნა, თუნდაც ისინი ალახზე მაღლები იყვნენ, არ არის არანაირი ინდულგენციის მატარებელი და სახელმწიფო კომპანიას და მთავრობას მაინც მოუწევს ახსნას, რის საფუძველზე მოხდა აღნიშნული თანხის ჩამოწერა, რომელიც სახელმწიფო კომპანიას ეხება. ხო და ახლა ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალ და მაყურებელს მორიგი სტატისტიკის ანალიტიკას შევთავაზებ, განსაკუთრებით სპორტის და კონკრეტულად კი ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის საყურადღებო ამბავია. მე მეგონა ამას მაინც შენ წაიკითხავდი. არა. რივალდოა საქართველოში, ლეგენდარული ბრაზილიელი, რივალდო საქართველოში ფილმის მონაწილეობისთვის ჩამოვიდა, ეს არ ეხება ფორსაჟის მეცხრე ნაწილს. რივალდოს ელოდებიან ფლატ წყალტუბოში. ჩავიდა წყალტუბოში. უკვე წყალტუბოშია, კარგი, სადაც ბრაზილიელი ფეხბურთელი ესეთი ფილმის არენას ეპიზოდში უნდა გადაიღონ. ფეხბურთელს მედიასთან შეხვედრა თბილისის აეროპორტშივე შედგა. სტუმარს მასპინძლებს ქება არ დაუშურებია და ისიც თქვა, რომ სიამოვნებით დათანხმდა აჭარაბეტის შეთავაზებას, გამხდარიყო სპორტის ამბასადორი. ასე რომ თავიც და ბოლოც რივალდოს ეპიზოდური ყოფნისა საქართველოში, მაგრამ რაც თავარია სპორტის ამბასადორობისა აჭარაბეტია. ну მაგათ რივალდოს გულშემატკივრება წყალტუბოში შეგიძლიათ ჩახვიდეთ და ჩააკითხოთ ფეხბურთელს. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეებს უნდა მივხვდეთ და ასეთი ამბები გვაქვს. შუა ხევჰესი სატესტო ოპერირებას 2019 წლის ბოლოს დაიწყებს. 2019 წლის 6 თვის განმავლობაში დაცული ტერიტორიების სააგენტოს საკუთარმა შემოსავლებმა კი 3.774.722 ლარი შეადგინა და წინა წლის მონაცემებთან შედარებით ეს არის 57%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. სარფსა და წითელ ხიდზე კი 12.200 ღერი არადეკლარირებული სიგარეტი აღმოაჩინეს.
2019 წლის პირველ ნახევარში საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი გადასახადების სახით 4 მილიარდ 503 მილიონ 857,000 ლარით შეივსო, რაც 6 თვის გეგმის 100,9%-ია. ამასთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო ხაზინის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ სახელმწიფო ბიუჯეტის 6 თვის შესრულებულ ანგარიში წაიკითხავთ. ამავე ანგარიშის მიხედვით ყველაზე დაბალი შესრულება იმპორტის გადასახადის ნაწილშია. 6 თვის საპროგნოზო მოცულობა კი 42 მილიონი ლარი, ფაქტობრივად მიღებულმა შემოსავალმა შეადგინა 34 მილიონი და ეს არის გეგმის მხოლოდ 81,2%. ვერ შესრულდა აქციზის გადასახადის გეგმაც. 6 თვეში ბიუჯეტმა აქციზიდან 554 მილიონი ლარი შემოსავალი მიიღო და ეს გეგმის 84%-იც არ არის, გეგმა 653 მილიონი ლარი იყო. რაც შეეხება გადასახადის სხვა სახეებიდან მიღებულ შემოსავალს, ხაზინის სამსახურის ანგარიშის თანახმად ბიუჯეტმა საშემოსავლო გადასახადიდან ფაქტიურად 1 მილიარდ 566 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო და ეს გეგმის 99,3%-ია. ვერ შესრულდა დღეს 6 თვის გეგმაც. დამატებული ღირებულების გადასახადის 6 თვის საპროგნოზო მოცულობა მილიარდ 927 მილიონ ლარს შეადგენდა, ფაქტობრივად მიღებულმა შემოსავალმა კი თითქმის 100 მილიონით ნაკლები შეადგინა, მილიარდ 854 მილიონი და ეს გეგმის 96,2% იყო. სამაგიეროდ გეგმა გადაჭერბებით არის შესრულებული მოგების გადასახადის ნაწილში. გადახდით მიღებულმა შემოსავალმა 473 მილიონი ლარი დააფიქსირა და ეს 6 თვის გეგმის 112,9%-ია. რიკოთის საუღელტეხილო გზის ხევიუბისასა და უბისაშორაპნის მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობის პერიოდში კი საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად შესაბამისი ღონისძიებებია გატარებული. ხევიუბისას მონაკვეთზე ორ ადგილზე სიჩქარის შემწუხდავი ბარიერები მოეწყო და ხევიუბისასა და უბისაშორაპნის მონაკვეთზე ასევე ხმაურიანი ზოლებია დამონტაჟებული. ორივე მონაკვეთზე სამშენებლო ობიექტების შესასვლელებში სიჩქარე მაქსიმუმ 40 კმ/სთ-ია დასაშვები და განთავსებულია შესაბამისი საგზაო ნიშნები. რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობის ფარგლებში საერთო ჯამში 51,9-ზე მეტი კილომეტრის სიგრძის გზის მშენებლობა უნდა მოხდეს. პარლამენტი რიგარის შესხდომების მოწვევას 29 ივლისიდან გეგმავს. რიგარის შესხდომების მოწვევის მიზნით პრეზიდენტს უნდა მიმართონ. რიგარის შესხდომაზე კი განსახილველი ერთ-ერთი საკითხი საკონსტიტუციო ცვლილებების გამხილველი საყოველთაო სახალხო კომისიის შექმნა იქნება, რომელიც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის ნულოვანი ბარიერის პირობების, პროპორციული სისტემის ამოქმედებასა და მაჟორიტარული სისტემის გაუქმებაზე მსჯელობა შეეხება. პარლამენტმა საგაზაფხულო სესია ივნისის ბოლოს დახურა, თუმცა დეპუტატები საქმიანობას საკომიტეტო ფორმატში კვლავ აგრძელებენ. დღესაც რამდენიმე კომიტეტია ჩანიშნული, ამებზე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით. რეგლამენტის გათვალისწინებით კი საშემოდგომო სესია სექტემბრის პირველ სამშაბათს გაიხსნება. სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერია სამოქალაქო ბიუჯეტის პროექტის განხორციელებას იწყებს, რომლის ფარგლებშიც საინფორმაციო შეხვედრები სოფელში მცხოვრები მოსახლეობისათვის ჩატარდება. კახეთი ნიუსის ინფორმაციით სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიაში სამოქალაქო ბიუჯეტი დემოკრატიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ელემენტია და ამიტომ სიღნაღის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა მის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოქალაქეებს მისცემს საშუალებას, რომ მონაწილეობა მიიღონ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის დაგეგმვაში. ქუთაისში სამკერვალო საწარმოს ქუთექსის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი გოგოლაშვილი თანამშრომელთა ბრალდებებს უარყოფს. მისი თქმით, არასწორია ბრალდება, თითქოს თანამშრომლებს შეურაცხყოფას აყენებენ და ხელფასს არ უხდიან. ხელფასები დაგვიანდა, მაგრამ არავინ ამბობს, რომ არ გადავუხდით, დაირიცხა თანხა და მომავალ კვირაში მოხდება გადახდა. არ არის სწორი, თითქოს შეურაცხყოფას ვაყენებთ. ეს უნდა კითხოთ ყველას და არა ერთ ან ორ თანამშრომელს, ვისთანაც ხელშეკრულება გაწყდა, რადგან უხარისხო პროდუქცია იკერებოდა. ყავს ახალი დამკვეთი, მაგრამ თანამშრომლებმა უარი თქვეს მუშაობაზე, ამბობს გოგოლაშვილი. რაც შეეხება საშვებულებო ანაზღაურებას, მისივე განცხადებით, ცნობილი არ არის, რას ითვალისწინებს ხელშეკრულება, თუმცა განმარტავს, რომ თანამშრომლები შვებულებით ისარგებლებენ. შეგახსენებთ, რომ გუშინ საპროტესტო აქცია იმართებოდა ამ ფაბრიკაში დასაქმებული ადამიანების მხრიდან, რომლებიც შესაბამისად უხელფასობას აპროტესტებდნენ.
ტაილანდური კომპანია Gantana Motion Pictures-ი ქართულ Georgian Film Production-თან თანამშრომლობით ტაილანდურ სერიალს იღებს. BMG-ის Georgian Film Production-ის საერთაშორისო პროექტის დეპარტამენტის დირექტორმა უთხრა, რომ სერიალის სიუჟეტის რამდენიმე ნაწილის გადაღებები დედაქალაქში, მესტიასა და ქუთაისშია დაგეგმილი. ამ ეტაპზე გადამღები ჯგუფი სწორედ მესტიაში მუშაობს. რაც შეეხება სერიალის შინაარსს, თაკოჟღენტის ინფორმაციით, სერიალი დაფუძნებულია რეალურ ამბავზე, სიამის ტყუპებზე. პირველი სიამის ტყუპები ტაილანდში სოფელ სიამში გაჩნდა და ამის შემდეგ ქვია სიამის ტყუპები ამბობს და მისი განმარტებით სწორედ საქართველოს ტერიტორიაზე გადაღებულ სცენებში 1870-იანი წლების ნიუ-იორკში ხდება მოქმედება. პროექტი კი სააგენტოს აწარმოო საქართველოში პროგრამის გადაიღე საქართველოში ფარგლებში ხორციელდება. გადაღებები ჯამში 8 დღის განმავლობაში გაგრძელდება და 850,000 ლარი გაიხარჯება. შურის მაძიებელნის ფინალი ყველაზე შემოსავლიანი ფილმი გახდა. გარდიანის ცნობით ფილმის საკასო შემოსავალმა $2 მილიარდ 900 მილიონ დოლარს გადააჭარბა. წინა რეკორდსმენი კი ავატარი უკან ჩამოიტოვა. ჯეიმს კამერონის ფილმი, რომელიც 2009 წელს გამოვიდა კინოეკრანებზე, $2 მილიარდ 790 მილიონი დოლარის შემოსავლით პლანეტის ლიდერი ფილმი იყო. მანამდე კინოგაქირავებაში ყველაზე წარმატებულად ტიტანიკი ითვლებოდა 1997 წელს გამოსული ფილმის საკასო შემოსავლები $2 მილიარდ დოლარს უტოლდებოდა. შურის მაძიებლების ფინალურ ნაწილს კიდევ ერთი რეკორდი ეკუთვნის დიდ ეკრანზე გამოსვლებიდან. პირველივე კვირაში მან შეძლო $1 მილიარდ 220 მილიონი დოლარი შეაგროვა. ექსპერტები კიდევ 9 მილიარდის მოგროვებას პროგნოზირებენ. მარველის სუპერგმირებზე გადაღებულმა მრავალსერიანმა სრულმეტრაჟიანმა ფილმებმა სტარტი 2008 წელს აიღო. ეს თემა ლევან თაღიაშვილისთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება, თუმცა დღეს სულ სხვა მიმართულებით გადაწყდა, რომ საქმიანობის მაყურებლის ინფორმირებაზე ემუშავა. Tesla-სა და SpaceX-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ილონ მასკმა სტარტაპი Neuralink-ში ინვესტირების შესახებ განაცხადა, რომელიც Bluetooth იმპლანტების შექმნაზე ემუშაობს. მოწყობილობა ტვინში ჩაინერგება და მასკის ცნობით ტელეპათიის უნარს განუვითარებს და მოტორულ ფუნქციას აღუდგენს ტრავმაგადატანილ ადამიანებს. Bluetooth იმპლანტების მოწყობა, ანუ მინიატურული ჩიპი 1000 სადენიდან იქნება დაერთებული, რომელიც ადამიანის თმის სისქის 1/1000 გახლავთ. რეალურად როგორი იქნება და რა ფუნქციის შესრულება შეუძლია და ვის განეკუთვნება, ვისთვის იქნება ეს განკუთვნილი დეტალებს სწორედ ლევანი და მარიამი მოგუყვებიან. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ხშირად გვიფიქრია იმაზე, თუ კიდევ რითი შეიძლება გაგვაუსოს ილონ მასკმა და რა გიჟური იდეა შეიძლება მოუფიქრდეს ამ ადამიანს, მაგრამ როგორც ჩანს, მისი ფანტაზია ჩვენთან შედარებით ბევრად უფრო მრავალფეროვანის და თამამიცაა. რამდენიმე დღის წინ ის ტვინის იმპლანტზე ალაპარაკდა, რომელიც ადამიანის გონებას ელექტროდების მეშვეობით დაუკავშირდება და მის გაფიქრებაზეც კი ექნება რეაქცია. ეს იქნება პატარა კომპიუტერი, რომელსაც მომავალში სავარაუდოდ ნებისმიერი ადამიანი ყურის უკან მიიმაგრებს და მას კი იმედოვნებს, რომ ერთ დღეს ადამიანი შეძლებს smartphone-ის ფიქრით მართვას და სხვა ისეთ არანორმალურ იდეებს განახორციელებს, რომელიც მხოლოდ მას შეიძლება მოვიდეს თავში. მოწყობილობა ელექტრონულ სიგნალებს მოუყრის თავს და ბრძანების სახეს მისცემს. მასკის მიერ 2016 წელს დაარსებული სტარტაპის პროდუქტების გამოყენებას ისინი შეძლებენ, ვისაც მეხსიერების გააქტიურება სურს, ან ვისაც ინსულტი აქვს გადატანილი. ამასთან ერთად სიმსივნიდან კვადრიპლეგით დაავადებული ან სხვა თანდაყოლილი დაავადებების მქონე პაციენტები შეძლებენ მის გამოყენებას. კომპანიაში მომუშავე მეცნიერები იმედოვნებენ, რომ ადამიანის თავის ქალში შეღწევას ლაზერის მეშვეობით შეძლებენ ნაცვლად ქალის გახვრეტისა და ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ცდები ცხოველებზე ტარდება. შემდეგი წლის ბოლოდან კი იმედოვნებენ, რომ მოწყობილობას ადამიანებზე გამოცდიან. პრეზენტაციის მიმდინარეობისას მასკმა გაამხილა ისეთი შედეგი, რომლის შესახებაც კომპანიის არც ერთ მეცნიერს არ განუცხადებია, ანუ ის, რომ მაიმუნებმა შეძლო კომპიუტერის გონებით გაკონტროლება. ყველაზე დიდი გამოწვევა კი მეცნიერებისთვის ისეთი მასალის გამოყენება, რომელიც ტვინის დაზიანებას არ გამოიწვევს და ამასთან ეს მასალა დიდი მოცულობის ინფორმაციის გამტარიც უნდა იყოს, ხოლო ვიზუალურად ერთი შეხედვით ყურის აპარატი შეიძლება გეგონათ. მას შემდეგ რაც უსაფრთხოების ნორმები იქნება დაცული, რაც ხარი აუცილებელია, უკვე მკურნალობაზე შეიძლება გადავიდეს ეს მოწყობილობა და იმ ადამიანებს დაეხმაროს, ვისაც პირის აპარატი დაზიანებული აქვს და მეტყველებას ვერ ახერხებს. არაა გამორიცხული, რომ ამ იმპლანტმა ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალოს. აღსანიშნავია, რომ მეცნიერები მსგავსი მოწყობილობის სხვადასხვა ვერსიაზე დიდი ხანია მუშაობენ და ცხოველებზე ცდებით რამდენიმე წელია ტარდება. მათი ერთ-ერთი მიზანი პარკინსონის დაავადების მკურნალობაცაა. კომპანიებს ნამუშევარი აქვთ ასევე ვერსიაზე, რომელიც Facebook-ს უკავშირდება და
ადამიანს დაეხმარება ტექსტის გონებით დაწერაში. ანუ ეს რეალობაა და ფილმზე ნამდვილად არ ვსაუბრობთ არ ჯურისმაძიებლებზე, საქმიანი დილის ეთერში. შესაძლებელია ერთ დღეს უბრალოდ გაიფიქროთ და თქვენ საყვარელ ადამიანს სწორედ ფიქრებით ეკონტაქტოთ. მოწყობილობების ინსტალაციას რობოტი განახორციელებს, რომელიც ამ სტარტაპშია შექმნილი. მას კი ამბობს, რომ რობოტი ქირურგიის დახმარებით ადამიანის თავის ქალაზე 2 მმ-იან ნახვეწებს გააკეთებს. ამ მოწყობილობის ჩიპის ნაწილი კი პაციენტის ქალაზე წარმოქმნილ ხვრელებს დაფარავს. ჩიპთან დასაკავშირებელი ინტერფეისი უსადენოა, ასე რომ ხელებში სადენების დაჭერა არ მოგიწევთ. ახალი მოწყობილობის გამოცდა შესაძლოა 2020 წლის ბოლოდან დაიწყოს. მას კი თქმით, ჩიპის ჩანერგვის პროცედურა თვალის ლაზერული კორექციის ოპერაციას უფრო წააგავს, რომელიც ლოკალური ანესთეზიით კეთდება. ასევე ამბობს, რომ მისი ეს ბოლო პროექტი ხელოვნური ინტელექტის კაცობრიობის საკეთილდღეოდ გამოყენების ყველაზე საუკეთესო მცდელობაა. თუმცა კრიტიკოსები ეჭვით უყურებენ იმ ფაქტს, რომ მომხმარებელი უნდა ეინდოს ტექნოლოგიურ კომპანიებს, როდესაც მონაცემების პირდაპირ ტვინიდან პორტირებაზეა საუბარი. ასევე არის მოსაზრება, რომ არანაირი დამამტკიცებელი საბუთი არ არსებობს იმისა, რომ ჩვენ უნდა ვენდოს ან უნდა მოგწონდეს ამ მიმართულებით სვლა. მართალია ტექნოლოგიას ნამდვილად შეუძლია დაეხმაროს მათ, ვისაც ტვინის რაიმე ტიპის დაზიანება აქვს და სჭირდება ან ფიზიკური ტრავმა გადაეუტანია, მაგრამ მონაცემების შეგროვება ტვინის ფუნქციონირების თაობაზე ადამიანს დიდი რისკის წინაშე დააყენებს და შესაძლოა მათზე ზეგავლენის მოხდენის, манипуляციისა და ექსპლუატაციის მიზნით იქნეს გამოყენებული. როგორც ნევრალინკის პრეზიდენტი მაქს ჰოდაკი ამბობს, კომპანიის პირველად მიზანი smartphone-ების მაუსისა და კლავიატურის კონტროლი იქნება. ამით მაგალითად პარალიზებულ ადამიანს საშუალება მიეცემათ გონება როგორც სამართავი პულტი ისე გამოიყენონ და მათი უნარი პირდაპირ მნიშვნელობით შეუზღუდავი გახდეს. ანუ თანხმდებით ლევან, რომ სისტემა გარკვეულ რისკებს შეიცავს, მათ შორის არის ტვინის დაზიანება, ანთება და ნაწიბურების განვითარება. რისკია ისიც, რომ ჩიპის ტვინში განთავსება ვიდრე დაიხვეწება ქირურგიული ჩარევით მოხდება, ჯერჯერობით უცნობია, როდის იქცევა აღნიშნული იდეა რეალობად, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც მასზე იმედებს ამყარებენ. კომპანიის პრეზიდენტი მაქს ჰოდაკი კი აღნიშნავს, რომ სისტემა უკაბელო იქნება და წლობით და 1000 წლობით გაძლებს ადამიანის ორგანიზმში. ნახოთ რა მოხდება და როდიდან მოქმედდება სიახლე, თუმცა მისი გაჟღერების შემდეგ ფაქტია, რომ პერმანენტულად იზრდება როგორც მხარდამჭერების, ასევე კრიტიკოსების რაოდენობა მთელს მსოფლიოში. ლევან, საინტერესოა, შენ რა აზრის ხარ ამ სიახლესთან დაკავშირებით? მე ჯერჯერობით დამკვირვებლის სტატუსს მოვირგებ, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი აქ ჩემი აზრით მაინც ადამიანის ჯანმრთელობა იქნება, მაგრამ როგორც წესი პირადადმე ადამიანის და ტექნიკის ასე პირდაპირ დაკავშირებას ყოველთვის ეჭვის თვალით უყურებ ხოლმე. მოკლედ ბოლოსკენ გეტყვით, რომ ნევრალინკი ძირითადად ცდილობს აქცენტი სამედიცინო დაავადებებზე გააკეთოს, მაგრამ მასკის მთავარი პრიორიტეტი ყველანაირი ტიპის ადამიანია და მისი ყურადღებაც ცხადია უფრო ფართო ბაზარზეა მიპყრობილი. რაც შეეხება თემის რეალურობას, ერთ დროს SpaceX-ი და მასკის სხვა იდეებიც არარეალური იყო, მაგრამ ვფიქრობ ეს ადამიანი ჩვენგან მინიმუმ ერთ ჩანს მაინც იმსახურებს და შესაძლოა მომავალში საერთოდ სხვა რეალობა ვიხილოთ. ანა, შენ რამდენად მოგწონს ადამიანის ტვინში ჩიპის დამონტაჟების იდეა? არ ვიცი, ჯერ მასკი დაჭდეს თვარეზე, მე ბილეთები გაკეთოს და დანარჩენზე ვილაპარაკოთ. წარმატებები მას, თუმცა მართალია ვერაუვლით გვერდს ვერანაირად ამ ტექნოლოგიურ განვითარებას, მაგრამ რაღაცებთან დაკავშირებით მე მგონი სიფრთხილე მაინც გვჭირდება და ისე კარგი ამბავი არის დილიდან დასაფიქრებლად და მადლობა თქვენ ამ მიმოხილვისათვის სრულად. ახლა კი უკვე ამიდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ, რომელიც ჯერჯერობით არანაირ ტვინით თუ სხვა შელოცვებით მართვას არ ექვემდებარება და არის ისეთი, როგორიც არის მიუხედავად იმისა, რომ ივლისის დასასრულისაკენ მივდივართ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვაცნობებს, რომ დღეს ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია, რომ გამშვებით პრობლემების მომატება უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭიქი, ჩრდილო და მთიან რაიონებში ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერიც და ზოგან იქნება სეტყვაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში მაგალითად 26 გრადუსია ნავარაუდები ხანმოკლე წვიმის და ელჭიქის ფონზე. ბათუმსა და ქობულეთში 25 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმა ნავარაუდები. 27 გრადუსი ელოდებიან ქუთაისში, 26 გრადუსი იქნება ზუგდიდში, 27 გრადუსამდე გათბება ჰაერი ანაკლიასა და ოზურგეთში, ონში 28 გრადუსი დაფიქსირდება, გორსა და ცხინვალში 29 გრადუსია ნავარაუდები, ისევე როგორც ახალციხესა და ბორჯომში. მარნეულსა და რუსთავში 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანში 26 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 24 და სტეფანწმინდაში 19 გრადუსი.
თელავში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსია ნავარაუდები, რაც შეეხება დედაქალაქს. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმაც იქნება ელჭექის ფონზე, იქ როლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 32 გრადუსია ნავარაუდები. ასე ამინდი გველოდება 23 ივლის მთელი საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა ეს დღეც იქნება აუცილებლად საქმიანი. და სულ რამდენიმე წუთში უკვე პირველ საქმიან სტუმრებს უმასპინძლებთ რეკლამის შემდეგ დაგვალოთ. ტურიზმი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი შემოსავლის წყარო და თითოეული მიმართულება, რომელიც ტურისტულ შემოსავლებს გაზრდის, ჩვენი ყურადღების ცენტრში მუდმივად არის. არ გამოგჩენია არც ის განახლებული სტატისტიკა, რომლის თანახმადაც 2019 წლის 6 თვის განმავლობაში დაცული ტერიტორიების სააგენტოს შემოსავალმა 3.774.722 ლარი შეადგინა და ეს 2018 წლის 6 თვის მონაცემთან შედარებით არის 57%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. დაცული ტერიტორიების სააგენტოს საკუთარ შემოსავლებს რამდენიმე მიმართულებიდან იღებს ტურისტული სერვისები, იჯარა, ტყით სარგებლობის კომპენსაცია და საშიში მერქნის გაცემიდან მიღებული შემოსავლები და სხვა სახის შემოსავლები. როგორ იზრდება ამ ყველა მიმართულებიდან შემოსავლები, რა პროგრესთან და გამოწვევებთან გვაქვს საქმე, ამაზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა იქამდე მშრალი რიცხვები ანგარიშის მიხედვით უნდა წარმოვადგინოთ და სურათი აი ასე გამოიყურება. ტურისტული სერვისებიდან მიღებული შემოსავლები 6 თვეში 30%-ით გაიზარდა და 2.672.022 ლარი შეადგინა. ეს თუ დავადარებთ გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს, გამოდის, რომ 2.044.436 ლარი იყო. გაზრდილია იჯარიდან მიღებული შემოსავალიც და ზრდა წინა 6 თვესთან შედარებით აქ არის 32%-იანი. 6 თვეში მიმდინარე წლის ნაწილში იჯარიდან 211.363 ლარი მიიღო. ამავე დროს საინტერესო არის ის, რომ ტყით სარგებლობის კომპენსაცია და საშიში მერქნის გაცემის მომსახურებაში 12-ჯერ გაიზარდა შემოსავლები და 2019 წლის პირველ ნახევარში 7%-იანი ზრდა დაფიქსირდა საშიში შემოსავლებში და 6 თვის ჯამი იყო 128.553 ლარი. ცალკე გამოსაყოფია პოპულარული მიმართულებები და ტენდენცია, რომელიც შიდა ტურიზმის მახასიათებლად თუ უცხოელი ვიზიტორების ინტერესების იდენტიფიცირებისათვის გამოგვადგება. ამ ანალიზისათვის უკვე სტუმარი უნდა წარმოგიდგინოთ მაიასი და მონძე ნიკო თევდურაშვილს დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს მასპინძლობს დილა მშვიდობისა მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა ანამ. ნამდვილად საინტერესო არის რა ტენდენციებია და რა სიახლეები აიწელს და რასთან ერთად დაკავშირებული ასეთი მზარდი მაჩვენებელი, პროცენტული მაჩვენებელი შემოსავლების კუთხით და ბატონი ნიკო უკვე დაწვრილებით მოგვიყვება დაცული ტერიტორიების სააგენტოდან. პირველ რიგში მოდით ავწეროთ რისი შედეგი არის და რისგან გამომდინარეა ეს ციფრები. მადლობა მოწვევისთვის, მისალმები მაყურებლებს. პირველ რიგში დავიწყებ იქედან, რომ დაცული ტერიტორიების შემოსავლების ზრდა არის ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანი, იმიტომ რომ პირდაპირ მიბმულია იმ რეგიონში მაცხოვრებლების შემოსავლებს. ანუ 2017 წელს გერმანელი კონსულტანტების გერმანული კომპანიის დახმარებით ჩავატარეთ კვლევა დაცული ტერიტორიების ეკონომიკური ეფექტი, ასე ვთქვათ, საქართველოს ტურიზმში და მარტო 5 ტერიტორიაზე, რომ ასე ვთქვათ, იმ მომენტში ფინანსურად ესე დაალაგდა, 5 ტერიტორია იძლეოდა 87 მილიონი ლარამდე ეკონომიკაში, ანუ რომ ავიღოთ თუნდაც დღევანდელი 3 მილიონი 700.000 ნიშნავს, რომ ეს არის მინიმუმ 37 და 40 მილიონი იქ მიმდებარე მოსახლეობას და ზოგადად ტურიზმის სექტორს. ეხლა რამ გამოიწვია ზრდა, რომ შევეხოთ ამ თემას. ზრდა პირველ რიგში გამოიწვია იმენ, რომ უცხოელი ტურისტების რაოდენობა გაიზარდა, ანუ 6 თვის მაჩვენებლები ჩვენ გვაქვს 10%-იანი ზრდა ჩამურათ ვიზიტორების, მაგრამ 27%-ით გაიზარდა უცხოელი ვიზიტორების და ანუ რაც პირდაპირ აისახა უკვე შემოსავლებში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ელექტრონული ბილეთების დანერგვამ მნიშვნელოვან წილად შეამსუბუქა აქტიურ ტურისტულ სეზონში ბილეთების შეძენა. მაგალითად, შარშან და შარშანწინაც კი ჰქონდა უკვე შემთხვევები, როდესაც აქტიურ ტურისტულ სეზონში, თქვა პირველ საათზე, ორ საათზე მოუწევდა ადამიანს ხშირ შემთხვევაში დაბრუნება. მარტივ შეიძლება რიგში იყო და მოგიწევს ჩასვლა, მაგრამ პრომეთეში მინაიდან გამტარუნარიანობა შედარებით დაბალი აქ მგვიმეა და იქ ასე ვთქვათ, აუარება ხალხის რაოდენობას ვერ გავატარებთ. ამიტომ ეს ხდებოდა ასე ვთქვათ, დამაბნეველი ხშირად ვიზიტორებისთვის და შეიძლება თავსაც არიდებდნენ აქ მოსვლას, მაგრამ ეხლა
ელექტრონული ბილეთების სისტემამ ეს ასე ვთქვათ დისკომფორტი მოუხსნა. რა წილი აქვს ბოდიშმა იკო რომ ჩაგეჭები რა წილი აქვს ფასის გაზრდას ამ ზრდასთან დაკავშირებით თუ ამ 6 თვეში არ მოხვედრილა წელს არ მოხდარა ამ შემთხვევაში დაემატა ელექტრონული ბილეთების სისტემის მომსახურების ფასი რაც არის ჩვეულებრივი სტანდარტი ანუ კინოში ყიდულობთ თუ თეატრში ყიდულობთ ყველგან ელექტრონული ბილეთების მომსახურების გამწევი კომპანია თავის ასე ვთქვათ პროცენტს ამატებს და ასე ვთქვათ ჩვენთანაც არის ვთქვათ 10 და მაქსიმუმ 15%. შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ზრდის მაჩვენებელი ჩვენ შემოსავალზე არ ასახულა, იმიტომ რომ ეს აისახა იმ მომსახურე კომპანიის შემოსავალზე, რომელიც ეწევა ბილეთების, ასე ვთქვათ, რომელმაც ამ ეტაპისთვის დაახლოებით $1,000,000 ლარამდე ინვესტიცია განახორციელა, ეს არის ასე ვთქვათ, პროგრამული უზრუნველყოფა, ადგილზე ტურნიკეტების უზრუნველყოფა, ინტერნეტის უზრუნველყოფა და მათ შორის თანამშრომლები, რომლებიც უკვე ეწევიან ამ საქმიანობას, მოლარე ბილეთების გაყიდვა და ასე შემდეგ. რომელია ყველაზე მონახულებადი დაცული ტერიტორიები? ჩემპიონობა სართულს რა თქმა უნდა პრომეთეს, მაგრამ საკმაოდ ასე ვთქვათ აქტიურად ეწევა და შესაძლოა გაუსწროს მარტვილის კანიონმა, თან მარტვილის კანიონის შემთხვევაში რაც პრომეთეს აქ ასე ვთქვათ მინუსი რომ რაღაც რაოდენობაზე მეც ვერ გაატარებს ფიზიკურად მარტვილის კანიონს ეს არ აქვს და შესაბამისად მარტვილის კანიონი ეწევა, მაგრამ ყაზბეგის ეროვნული პარკი ასე ვთქვათ აქტიურად მისდევს მესამე ადგილზე და მეორე ადგილზე ხარომილზე ხა ყაზბეგში გერგეთის სამება და მყინვარწვერი რა თქმა უნდა საქართველოს ასე ვთქვათ სავიზიტო ბარათად იქცა. თუმცა ბოლო პერიოდის განმავლობაში და წლების განმავლობაში ნახეთ რომ სადაც კი ინფრასტრუქტურა განვითარდა ავტომატურად წამოვიდა ტურისტების სარდობა იგეგმება თუ არა ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურის განვითარება სხვა დაცულ ტერიტორიებსაც. სხვა ტერიტორიებზეც ანუ ჩვენ ესე ავიღოთ თემა ანუ ჩვენ თუ გვინდა ერთდროულად განვითარდეს ბევრ ტერიტორიაზე, ამისთვის ან სახელმწიფო უნდა დახარჯოს თანხა, ან და ჩვენ ვიპოვეთ ან თემა პირველად საქართველოს ისტორიაში წელს დაცულ ტერიტორიებზე განხორციელდა, ასე ვთქვათ, აუქციონის შედეგად ეკოტურისტული სერვისის და ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს არის დაშბაშის კანიონი წალკაში და ჩვენ ქონდა გამოცხადებული მინიმუმ $1,500,000 ინვესტიციაზე და ინვესტორი მომზადებული პროექტით, რომელიც უკვე თითქმის დამტკიცებულია, სხვადასხვა ნაწილები $60 million გეგმავს და ეს საკმაოდ მასშტაბურია წალკაში. გადანაწილება მოხდება ამ შემთხვევაში მოუწევს შემოსავლიდან წილის გადახდა, მაგრამ ეს იქნება უნიკალური მაგალითი სხვა მეწარმეებისთვის, ადგილობრივი და უცხოელი მეწარმეებისთვის, რომ ანუ დაცულ ტერიტორიაზე საიმედოა ინვესტიცია და ეს იძლევა შესაძლებლობს რომ მათაც ნახონ ასე ვთქვათ მოგებას, ქვეყანამ ნახოს მოგება რომ შეუნარჩუნდება უნიკალური ბუნება ინფორმით რა ფორმითაც არის და რაც მთავარია დასაქმება და სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება და გააქტიურება, ეხლა მოგეხსენება წალკას დღევანდელი მდგომარეობა და რამდენად ეფექტური დაისახება იქნება ადგილობრივი მოსახლეობისთვის, თუმცა რამდენად გაქვთ გაკეთებული ანალიზი როგორი ტურისტები ჩამოდიან რამდენად მაღალმხარჯველიანი რა სამხმარებლო ქცევა აქვს და რა ეროვნების არიან და პრინციპში ბოლო პერიოდში განვითარებული ამბების შემდეგ ის მაინტერესებს რუსეთთან ასე ვთქვათ რუსი ტურისტების ის როგორი არის დავიწყებთ ბოლო ნაწილიდან რუსი ვიზიტორების რუსეთის მოქალაქეების რაოდენობა საქართველოს დაცულ ტერიტორიების ვიზიტორებში იყო შარშანდელი მაჩვენებლები 9%, მაგრამ ამ 9%-თან ისინი იკავებდნენ პირველ ადგილს. ანუ დანარჩენი ქვეყნის ვიზიტორებიც ანალოგიურად მაღალი მაჩვენებლებით იყვნენ, მაგრამ პირველ ადგილს მაინც თმობდა. უხეში გაანგარიშებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მინიმუმ 100,000 ვიზიტორი რუსეთის მოქალაქეს ველოდით დარჩენილ თვეებში, ძირითადად ივლისი-აგვისტოს პერიოდში. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება აისახოს, მაგრამ აისახება თუ არა ეს შემოსავლებზეც, რომელიც აქამდე საკმაოდ ასე ვთქვათ, კარგი ტენდენციით იზრდებოდა. ვიმედოვნებ, რომ რაც შეიძლება ნაკლები, როგორც მინიმუმ რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგებით გადავატარებთ სეზონს და ისევ პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ის არის იმ ტურიზმის სექტორის, ადგილობრივის და ტურისტული პროდუქტების მიმწოდებლების, ასე ვთქვათ, შემოსავლის. სხვა ქვეყნები რუსების შემდეგ ამ შემთხვევაში ყველა ტოპ 5 გამოყრობდა ეს იყო რუსეთი, უკრაინა, გერმანია, პოლონეთი, ისრაელი.
გაქვთ თუ არა თქვენ კონკრეტული რაღაცა თანამშრომლობის სქემა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, სადაც იგულისხმება თუნდაც რუსი ტურისტების ჩანაცვლება ან რაღაცა გეგმა რის მიხედვითაც დივერსიფიცირებას აპირებთ. ამ ეტაპზე ესეთ მოკლე პერიოდში ალბათ შეუძლებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ უცხოეთიდან ვინმე რომელიმე ტურის აქტიურად მოვიზიდავთ, ალბათ ამ შემთხვევაში დაცული ტერიტორიების სააგენტოს სტრატეგია რაც არის ამ მოკლე მანძილზე არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი საქართველოში ჩამოსული ვიზიტორი მოხდეს დაცულ ტერიტორიაზე, ანუ წილი გაიზარდოს, ხოლო შემდეგ რა თქმა უნდა ტურიზმის ადმინისტრაციასთან როგორც ქართველების თანამონაწილეობა შეიძლება ითქვას, რომ თითქმის 50-50-ზე წინა წლის მაჩვენებლით იყო 54% საქართველოს მოქალაქე, 46% სხვა ქვეყნის მოქალაქე და შარშან პირველად გავხსნით მილიონიან რაოდენობას ვიზიტორებს, ანუ 1,100,000 ვიზიტორამდე ეწვია დაცულ ტერიტორიას. დღევანდელ დღეს ამდენი ასე ვთქვათ განვითარების ფონზე როგორ ფიქრობთ რა არის ძირითადი გამოწვევა დღეს დაცული ტერიტორიებისთვის? პირველ რიგში ახალ-ახალი წერტილების ასე ვთქვათ მიზიდულობის ცენტრების შექმნა და ამის განხორციელება ისე რომ ერთმანეთში ნაკლები კონკურენცია გაიწვევს პირიქით, ანუ დივერსიფიცირება ერთის მხრივ კარგიც არის, იმიტომ რომ იგივე მარტოის კანიონზე და არის მოსალოდნელი რომ იქ ეკოსისტემა შეიძლება საფრთხე ემუქრებოდეს. ამ ეტაპზე ამ ასე ვთქვათ ნაკადებით შეიძლება ნაკლებად იყოს სავარაუდო ვთქვათ მარტვილის კანიონის, მაგრამ პრომეთეზე თუ გავზარდეთ დაშვებულ ზღვარზაზევით აუცილებლად იქ. თუმცა რომ ავიღოთ რესურსების საერთაშორისო ამყოფის განვითარება, როგორ ფიქრობთ, რა არის ის რესურსები, რომლის ათვისებაც კიდევ მომავალში თუნდაც პირველ რიგში ახლა რაზეც ვისაუბრე დააშბაშის, ანუ ასე ვთქვათ სამცხე-ჯავახეთის რეგიონი არის საკმაოდ ასე ვთქვათ ჯერჯერობით აუთვისებელი ხილი, რომელსაც ალბათ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს და თვითონ ეს საერთაშორისო საინვესტიციო ჯგუფის ამხელა დაინტერესება და ამხელა ინვესტიციის ჩადების სურვილიც განაპირობებს იმას, რომ სამცხე-ჯავახეთს აქვს დიდი რესურსი, ვთქვათ იგივე მარტო დაცული ტერიტორიები რომ ავიღოთ, რაც ჯავახეთშია წარმოდგენილი საერთაშორისო ვიზიტორებისთვის დაწყებული იქიდან როგორც არის ნიშური ტურიზმი, ვთქვათ ბერდოჩინგი, ანუ ჩიტების გადაფრენაზე დაკვირვება, რომელთაც ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონია, გაგრძელებული იმით, რომ ტბები იძლევა უნიკალური შესაძლებლობით ვთქვათ სხვა რეკრეაციული ტურიზმის განვითარების ფარავნის ტბა საღამოსწლოვანი ეს შესაძლებლობია და კახეთიც საკმაოდ მაღალი პოტენციალის არის, ეგეც საქმის კურსში იქნებით, რომ მიმდინარეობს საერთაშორისო ასე ვთქვათ ერთ-ერთი ძლიერი კომპანიის City Foresters მიერ დაპროექტება ლაგოდეხში ხისკენწეროების ბილიკი, რაც ასევე რეგიონში იქნება პირველი და ვფიქრობთ, რომ კახეთს ნაწილობრივ შეუცვლის ასე ვთქვათ ტურიზმის მიმართულებას და ახალ ასე ვთქვათ სეგმენტს გააჩენს, რომელიც გუნოსთან ერთად გვექნება ეკოტურიზმი კახეთში. ეკოტურიზმი ამ ეტაპზეც არის უბრალოდ არის რუგზაკი ტურიზმი განვითარებული იგივე თუშეთში, ლაგოდეხში, ასე ვთქვათ ვაშლოვანში, მაგრამ ამ შემთხვევაში გაჩნდება ასე ვთქვათ მარტვილი საპირწონე. როგორ ფიქრობთ, მსოფლიო თანამედროვე ტენდენციებს დარწმუნებული ვარ, თქვენ ადევნებთ თვალს, რა ხდება თუნდაც და რა ინფრასტრუქტურის ასე ვთქვათ განვითარება ხდება და დასაშვებია. არის თუ ეს რაღაცების გადმოღებაც ჩვენ გვინდა და აქტიურად მუშაობთ მსგავს თემებზე და ზუსტად ასე ვთქვათ ბიზნეს სექტორის შემოყვანის საჭიროება ზუსტად ამან გააჩნია, იმიტომ რომ ერთდროულად მომზადდა ბევრი საინვესტიციო პროექტი. არის თუ ეგრეთ PPP ფორმატი? ამ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, მათ შორის სხვა სამინისტროებთან ერთად, რომ მსგავსი პროექტები განვიხილოთ, რომ წალკის შემთხვევაშიც საჭიროება ესეთი დადგა, რომ ვითანამშრომლოთ სხვადასხვა თემებზე. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, ეს სიახლეები. მე წარმატებებს გისურვებთ დარჩენილ სეზონის განმავლობაში და მე გემშვიდობებთ უკვე შემდეგ კვირამდე. მადლობა მაიკო. შენ და რა თქმა უნდა ჩვენ სტუმარს ნიკო თეოდორაშვილს დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. დავით დღეს სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა დაგიტოვოთ. რამდენიმე დღეს წინ Google-ის აღმასრულებელი დირექტორის ვრცელი ინტერვიუ გამოქვეყნდა CNN-თან, სადაც სუნდარ პიჩაი საკუთარი ბავშვობის შესახებ ყვება და ამბობს, რომ ტექნოლოგიური გიგანტის ამჟამინდელ ხელმძღვანელს ბავშვობაში არა თუ ინტერნეტი, კომპიუტერი ან ტელეფონი, არამედ სასმელი წყალიც კი არ ჰქონდა. ლევან თაღიაშვილმა არ გაუშვა შანსი ხელიდან და ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოგვიბზადა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის.
ყვება რომ Google-ის აღმასრულებელ დირექტორობაზე არასდროს უოცნებია. მისი მთავარი მიზანი უბრალოდ ყოველდღიური პროდუქტის შექმნა იყო, რომლითაც მილიონობით ადამიანი ისარგებლებდა. ის ინდოეთში, ჩენაიში გაიზარდა, სადაც არათუ კომპიუტერი ან ინტერნეტი, არამედ მთელს ქუჩაზე ერთი ტელეფონი იყო, რითიც ადამიანებს შორ დისტანციაზე უკავშირდებოდნენ. სწორედ ამიტომ მისი შთაგონების პირველი წყარო ტელეფონი იყო. მიხვდა რომ ტექნოლოგიებით ბევრად მეტის გაკეთება შეეძლო ვიდრე წიგნებით და ადამიანებთან ურთიერთობით. რთულია ისაუბრო ადამიანის სიღარიბეზე, როდესაც მისი ქონება $600 მილიონ შეადგენს და ყოველწლიურად მისი შემოსავალი მილიონობით $. თითქოს ერთი შეხედვით მივეჩვიეთ მსგავსი ისტორიების მოსმენას და უკვე ავტოფარეხში შექმნილი ტრილიონიანი კომპანიებიც აღარ გვაგვირებს. მაგრამ მაინც თამბეჭდავია, როდესაც ისმენ, როგორ გახდა $785 მილიარდიანი კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ბიჭი, რომელსაც ხშირად ბავშვობაში სახლში სასმელი წყალიც კი არ ჰქონდა. როდესაც მე ვიზრდებოდი, არ ჰქონდა ინტერნეტი, ტელევიზია, მობილური ტელეფონები. ძირითადად მეგობრებთან ერთად ვსაუბრობდი, ვთამაშობდით სხვადასხვა სპორტის სახეობას. არ გქონდა სასმელი წყალი, ყოველდღე მოდიოდა დიდი სატვირთო მანქანა, რომელსაც წყალი მოჰქონდა და ჩვენც ყოველდღურად მისგან მოჰქონდა რამდენიმე ლიტრი. ვიდექით რიგში და ველოდებოდით ჩვენს დროს. მიუხედავად ამისა, მე გავიზარდე ისეთ კულტურულ გარემოში, სადაც ადამიანები ერთმანეთისგან ძალიან ბევრს სწავლობენ და ამას აფასებენ. ამიტომ ვგრძნობდი, რომ ყველაფერი მქონდა, რაც მჭირდებოდა. მიუხედავად მატერიალური სიდუხჭირისა, ის თავს მაინც მდიდრად მიიჩნევდა, რადგან გარშემო ძვირფასი ადამიანები ჰყავდა და თვლიდა, რომ ყველაფერი ჰქონდა, რაც სჭირდებოდა. ტრამპლინი დიდ ავიაციაში სტენფორდი აღმოჩნდა, სადაც სტიპენდიით ჩაირიცხა, დანარჩენი კი უბრალოდ ისტორიაა. CNN-თან ინტერვიუში აღნიშნავს, რომ მისი ინსპირაციის მთავარი წყარო მისი დედა იყო. ამერიკაში ჩამოსვლისას კულტურული შოკი მქონდა. მთელი ცხოვრება კრიკეტს ვთამაშობდი, ბეისბოლი რაღაცით წააგავს ამ სპორტს. თუმცა სრულიად განსხვავებული წესები აქვს და ეს თითქმის მაგიჟებდა. დედაჩემი ძალიან ჭკვიანი, თუმცა მცირე შესაძლებლობების ადამიანი იყო. მან ჩემში ძალიან დიდი ენერგია ჩადო და ბევრი რამ მასწავლა. ჩემი მიდრეკილება და ჩვევა კითხვისადმი სწორედ მისგან მაქვს. მან სკოლა მიატოვა, რათა საკუთარ ოჯახს დახმარებოდა, მას საკუთარ განათლებაზე უარი თქვა და ჩვენ სწავლას მიჰყო ხელი. ნელ-ნელა უფრო კარგად ვაცნობიერებ თუ რამ მსხვერპლი გაიღო ჩვენთვის. მას ისეთი პროდუქტების შექმნაში აქვს მონაწილეობა მიღებული, როგორიცაა Google Chrome, Google Drive, Gmail, Google Maps, Chromebook, Android-ის ოპერაციული სისტემა და მრავალი სხვა, რითიც ლარი პეიჯისა და სერგეი ბრინის მიერ შექმნილი Google დღემდე ამაყობს. სუნდარ პიჩაი ისეთი ადამიანების რიცხვს ნამდვილად არ მიეკუთვნება, ვინც მიღწევლით კმაყოფილდება. შესაბამისად, სუნდარს Google-თან ერთად მასშტაბური გეგმები აქვს. Gauge heads up display. მისი ძირითადი მიზანი Google ასისტენტის ახალ ეტაპზე გადაყვანა იქნება, რომელიც შესაძლოა მალე ტონი სტარკის ჯარვისის საფეხურამდეც კი მივიდეს და თქვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდეს. ავიაემბარგომ საქართველოს რუსი ტურისტების 79% დააკარგუნა. რუსეთიდან ფრენების შეზღუდვის მიუხედავად ტურიზმის სექტორი ზრდის დაბალ, თუმცა პოზიტიურ დინამიკას ინარჩუნებს. TBC-მ ტურიზმის სექტორის ყოველკვირეული მაჩვენებლები გაანალიზა. აღსრულების ეროვნული ბიუროს სტატისტიკის მიხედვით იანვარ-ივნისში აღსრულების ეროვნულ ბიუროში მხარეებს შორის მორიგების და განწილვადების მაჩვენებელმა 6824 ერთეული შემთხვევა შეადგინა. მთავრობა სავალუტო ჯორჯიან ეირვეისის ერევანი თბილისის რეისებს დაასუბსიდირებს, ამასთან დაკავშირებით მსჯელობა გრძელდება. 2019 წლის ივნისში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 23,999,000 ლარი შეადგინა. ეს წინა თვესთან შედარებით არის 29,991,000 ლარით, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 13,940,000 ლარით ნაკლები. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 2018 წლის ივნისში ბანკების წმინდა მოგება ზარალის მაჩვენებლები ასე გამოიყურება 47,923,000 ლარი და 2019 წლის მაისში 63,984,000 ლარი. ამ წლის ივნისში ბანკების შემოსავალმა 345,1 ლარი შეადგინა, ხოლო ხარჯებმა 39,542,000 ლარი. გარდა ამისა, 2019 წლის ივნისში კომერციული ბანკების მიერ ჯარიმებიდან და საურავებიდან მიღებულმა შემოსავალმა 5,751,000 ლარი
ლარი შეადგინა საკონვერსო ოპერაციებიდან, ანუ ვალუტის ყიდვა-გაყიდვის ოპერაციებიდან მიღებული წმინდა მოგება კი დაახლოებით 3.315.000 ლარი იყო. წინა თვეში ბანკებმა საკომისიოებიდან და გაწეული მომსახურებიდან ამავე დროს 26.071.000 ლარის შემოსავალი მიიღეს და ეროვნული ბანკის მონაცემებით ივნისში ბანკებმა 1.213.000 ლარის მოგების გადასახადი გადაიხადეს. 2019 წლის ივნისში სამრეწველო პროდუქციის წარმოებულთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით გაზრდილი არის 1.2%, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ინდექსის ზრდამ შეადგინა 6.4%. წინა თვესთან შედარებით ფასები 1.1%-ით გაიზარდა დაუმუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე, რამაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 87% პუნქტით იმოქმედა. ჯგუფში შემავალი პროდუქტებიდან ფასების ზრდა ძირითადად ლითონებსა და ლითონის ნაწარმზე შეგვიძლია გამოვყოთ 2%-იანი სხვაობით. ფასების 2.6%-იანი ზრდა დაფიქსირდა სამთო მოპოვებითი მრეწველობის და კარიერების დამუშავების პროდუქციის ჯგუფზე და მისი წვრილი ინდექსის პროცენტული ცვლილების საერთო მაჩვენებელში იყო 17% პუნქტით განსაზღვრული. საქართველოს რკინიგზის 2019 წლის 6 თვის მონაცემების თანახმად მგზავრთა გადაყვანებიდან მიღებული შემოსავალი 11 მილიონი ლარის მოცულობას აჭარბებს და ის მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ეს არის 20%-ით მეტი მაგისტრალური გადაყვანებიდან მიღებულ შემოსავალზე და 51%-ით მეტი საერთაშორისო გადაყვანებიდან მიღებულ შემოსავალზე გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 2019 წლის 6 თვის მონაცემებში თუ გადავიყვანთ, ამას მგზავრთა რაოდენობა იყო 1.277.312 და ეს ისტორიულად მაღალი მაჩვენებელია. მთავრობა საქართველოს მასშტაბით გაზიფიცირებაში 209 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. გაზ მატარებლების მშენებლობის პროექტს გაზის ტრანსპორტირების კომპანია ახორციელებს. არსებული და მიმდინარე გეგმის თანახმად კი პროექტების დასრულების შემდეგ ეს ინფრასტრუქტურა გამოყენებისათვის გაზ გამანაწილებელ ლიცენზიანტ კომპანიებს გადაეცემათ. მათ შორის არის სოკარ ჯორჯია გაზიც, რომელმაც ამ ყველაფრის სანაცვლოდ ბიუჯეტში 24.170.000 ლარი უნდა გადაიხადოს, თუმცა არა ერთიანად, არამედ ეტაპობრივად 18 წლის განმავლობაში. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო. უპასუხოთ მათ საქართველოდან ექსპორტირებული 19 ტონა ადამი და ვაშლატამა რუსეთის ბაზარზე არ დაუშვეს. ამის შესახებ რეგნუმს დაღესტნის რესპუბლიკაში როსოხოდნაძორის პრესსამსახურში უთხრეს. მათივე ინფორმაციით მოსავალში აღმოჩენილი იყო მწერები, რომელთაც პროდუქტის 90%-ის განადგურება შეუძლიათ. დაფინანსირებული პროდუქტების იმპორტირება ქვეყანაში რუსეთის ფედერაციის საკარანტინო კანონმდებლობის შესაბამისად არის აკრძალული. ამასთან ტვირთის მფლობელს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დაეკისრება, ნათქვამია განცხადებაში. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი დღევანდელ სხდომაზე საკანონმდებლო პაკეტს განიხილავს, რომლის საფუძველზეც სამედიცინო საქმიანობის დროს მეტპერსონალის შეურაცხყოფა ან პროფესიული მოვალეობის შესრულებისათვის ხელის შეშლა დასჯადი ხდება. პროექტის მიხედვით რამდენიმე კანონში სპეციალური ჩანაწერი იკეთება, რომ სამედიცინო საქმიანობის დროს დაუშვებელია ჯანმრთელობის დაცვის პერსონალისათვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლა, მისი პატივისა და ღირსების შელახვა. ამასთან ცვლილებები იგეგმება ადმინისტრაციულ სამართალდაღუვათა კოდექსშიც. და ჯანმრთელობის დაცვის პერსონალისათვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლა გამოიწვევს 1000 ლარის ოდენობით დაჯარიმებას, ქმედების განმეორების შემთხვევაში კი ჯარიმა 2000 ლარით განისაზღვრება. ცვლილებები ხორციელდება სისხლის სამართლის კანონმდებლობაშიც. პარლამენტი დასრულებულ, თუმცა ექსპლუატაციაში მიუღებელ შენობებზე ამნისტიის გამოცხადებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო პაკეტის განხილვასაც იწყებს. საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებით სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანო უფლებამოსილი იქნება ექსპლუატაციაში მიიღოს საცხოვრებელი ფუნქციის შემცველი შენობა-ნაგებობა, მათ შორის შენობა-ნაგებობების კომპლექსის დამოუკიდებლად ფუნქციონირებადი მშენებლობა დამთავრებული ობიექტი
პროექტი, თუ მშენებლობა ნაწარმოები არის შეთანხმებული არქიტექტურული პროექტის დარღვევით, განაშენიანების რეგულირების პარამეტრების ცვლილებით, ფუნქციური ზონირების დარღვევით, ასევე თუ მშენებლობა ნაწარმოებია შეუსაბამო მიწის ნაკვეთზე. ექსპლუატაციაში მიღება იმ ობიექტებს ეხება, რომელზეც გაცემული არის მშენებლობის ნებართვა 2019 წლის 15 მაისის მდგომარეობით და მშენებლობა დამთავრებულია. მშენებლობა დამთავრებულად კი მიიჩნევა ობიექტი, რომლის ძირითადი კონსტრუქციული სისტემისა და ექსტერიერის სამშენებლო სამუშაოების დასრულებულია გარდა მოსაპირკეთებელი და კეთილმოწყობის სამუშაოებისა. შუახევი ჰესის სატესტო ოპერირებას 2019 წლის ბოლოს დაიწყებს, ხოლო სრული დატვირთვით ის 2020 წლიდან იმუშავებს. შუახევ ჰესის მშენებლობა, რომელსაც ინდური კომპანია Tata Power-ის, ნორვეგიული კომპანია Clean Energy-ის და საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია IFC-ის მიერ შექმნილი ერთობლივი საწარმო აჭარაწყალი ჯორჯია ახორციელებს, 2013 წლიდან დაიწყო. შუახევის ჰიდროელექტროსადგურის პროექტი პირველია მდინარე აჭარის წყალზე დაგეგმილ ჰიდროელექტროსადგურების კასკადში. პროექტის მშენებლობა შუახევისა და ხულოს მუნიციპალიტეტებში და მუნიციპალიტეტებში ხორციელდება და მისი დადგმული სიმძლავრე 187 მეგავატია. 2011 წლიდან დღემდე მარტო ქონებისა და მიწის გადასახადის სახით შუახევის ჰიდროელექტროსადგურს პროექტის მხოლოდ მშენებლობის პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტში გადახდილი აქვს 34,447,511 ლარი. ჰესის ოპერირების პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადები დაახლოებით 20%-ით უნდა გაიზარდოს. საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი მიმდინარე წლის ივლისშიც ხორციელდება. ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის მონაცემებით 1 ივლისიდან 18 ივლისამდე იმპორტმა უკვე 40 მილიონი კილოვატ-საათის მოცულობას გადააჭარბა. ელექტროენერგიის მოწოდება აზერბაიჯანიდან ხდება. შარშან ელექტროენერგიის იმპორტმა ივლისში მხოლოდ 1,160 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. ივლისის თვეში საქართველო ტრადიციულად ელექტროენერგიის ექსპორტს ახორციელებს. წელს კი ივლისში ექსპორტი თითქმის ნულოვანია. არსებული ინფორმაციით იმპორტი აუცილებელი ჰესების შედარებით დაბალი გამომუშავების გამო გახდა, ასევე ზაფხულის პერიოდში ელექტროენერგიაზე გაზრდილი მოხმარების გამო. ესკოს მონაცემებით იანვარ-ივნისში საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტმა 622 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა, რაც წინა წლის 6 თვის მაჩვენებელს 5,6%-ით აღემატება. სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში დროთა განმავლობაში მოსახლეობა სხვადასხვა მიზეზის გამო მცირდება და ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, თუმცა არ განგვიხილავს ახალი გადაწყვეტილებები, რომლის საშუალებითაც ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები მოსახლეობის უკან დაბრუნებას ან თუნდაც ტურისტების მოზიდვას ცდილობენ. ხშირად იტალიური, შვეიცარიული ან თუნდაც ავსტრალიური სოფლები ტერიტორიაზე დასახლების სანაცვლოდ ადამიანებს თანხას ან სახლს თავაზობენ, ან სულაც ორივეს ერთად და ეს ყველაფერი რამდენიმე დოლარად. სად შეიძლება იაფი სახლების შეძენა და ვის შეუძლია მათი ყიდვა სახლები დოლარად, ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. არან მორინ. ალბათ არ გაგიგიათ კუნძული ამ სახელწოდებით და არც ის იცით თუ სად მდებარეობს, თუმცა ვიდრე დაგუგლავთ და ნახავთ სად არის ეს ულამაზესი ადგილი ავთენტური ბუნებითა და ხედებით, მანამდე მეკითხოთ, რომ ირლანდიაშია და თანაც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას. ცარიელდება. დღეს ტერიტორიაზე 479 ადამიანი ცხოვრობს, მათი მთავარი შემოსავლის წყარო კი თევზჭერა და სოფლის მეურნეობაა, ხოლო შესაძლებლობებისა და გასართობის საშუალებების ნაკლებობის გამო ახალგაზრდები უარს ამბობენ აქ ცხოვრებაზე და კუნძული თანდათან უკასრიელი ხდება. მის გადასარჩენად ადმინისტრაციამ დააგზავნა წერილები მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ხალხს გადმოსვლისკენ მოუწოდებს. სანაცვლოდ კი მიიღებენ საცხოვრებელ სახლს სწრაფი ინტერნეტით, უფასო დაივინგით ნებისმიერ დროს და უზრუნველყოფილი სამსახურით. ასე რომ თუ კი ცხოვრების ახლიდან დაწყებას გეგმავთ და სიახლეებისთვის მზად ხართ, ირლანდიური კუნძულის სიხარულით მიიღებთ. თუმცა თუ კი იტალიური სოფლები უფრო გიზიდავთ, არჩევანი ტურინში არსებულ მთებში ჩაფლულ ლოკანაზე შეგიძლიათ შეაჩეროთ, რომელიც ზამთარში სათხილამურო სპორტისთვის, ზაფხულში კი მთამსვლელობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია, რომელიც მოწყობილია ქალაქის ხმაურს, რაც როგორც ჩანს მთავარი მიზეზია მოსახლეობის გადინების. ამიტომაც აქ დღეს მხოლოდ 1500 ადამიანი ცხოვრობს, ხოლო იმისათვის, რომ რაოდენობა გაიზარდოს, ადგილობრივი ხელისუფლება $10,200 გადაუხდის 3 წლის განმავლობაში მათ, ვინც ოჯახით სოფლად გადმოსახლდება.
ანალოგიურ კრიზისშია სიცილიაზე არსებული დასახლება სამბუკასა, სადაც სახლები სულ რაღაც დოლარად იყიდება. თუმცა შეძენის შემთხვევაში მფლობელმა ის აუცილებლად თავად უნდა გაარემონტოს, მოაწყოს და მუდმივად გადმოსახლდეს. დოლარად იყიდება სახლები შვეიცარიის სამხრეთ ნაწილში მდებარე სოფელ მონტიშაგაში. საუბარია ქვის სახლებზე, რომლებიც ნაწილობრივ მთლიანად განადგურებულია. მათ ახალ მფლობელებს მხოლოდ სახლების რესტავრაცია ევალებათ. ადგილობრივი მთავრობა იმედოვნებს, რომ ამ აქციით შესაძლოა ხალხის სოფელში დაბრუნდეს. გარდა ამისა, ახალ მოსახლეობას მეთევზის, ფერმერის, მშენებლისა და მცხოველის ვაკანსიებს შესთავაზებენ. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კი ამერიკული ოცნების ახდენადინდათ ოჰაიოში გაემგზავრეთ საცხოვრებლად და საჩუქრად $10,000-საც მიიღებთ. თუმცა სანაცვლოდ აუცილებლად უნდა იყოთ ან გახდეთ სტუდენტი და ისწავლოთ ოჰაიოს უნივერსიტეტში. ნებრასკაში მდებარე კურტში კი მიწასა და ანაზღაურებას აძლევენ მათ, ვინც აქ ცხოვრებას გადაწყვეტს, თუმცა სახლი თავად მფლობელმა უნდა ააშენოს, გაარემონტოს, მოაწყოს და საბოლოოდ დასახლდეს კიდეც. მოსახლეობისგან იცლება ვერმონტით და აქ დასახლების მსურველებს თავაზობენ ყველა იმ აუცილებელ პირობას, რაც სრულფასოვანი ცხოვრებისთვის დასჭირდება ადამიანს, მათ შორის უსასყიდლოდ აძლევენ საცხოვრებელ სახლსაც. მთავარი მოთხოვნა კი კვალიფიციურ კადრებზე კეთდება, იმისათვის რომ დასახლება გამოწვევას გაუმკლავდეს და დაძლიოს დღეს არსებული კრიზისი რეგიონში. ასე რომ მოგზაურობა ამ ქვეყნებში ახალი ცხოვრების დაწყება და საცხოვრებელი ტერიტორიის შესვლა შესაძლოა ორმხრივად მომგებიანი აღმოჩნდეს როგორც ადამიანებისთვის, ასევე თავად ქვეყნებისთვის. სანამ საათმე გადასახლებას გადავწყვეტ, ბრუნდებით იმ რეალობაში, სადაც ვარ და ამ რეალობაში ძალიან საინტერესო ბიზნესია მედია და არა მხოლოდ ამ რეალობაში. ძალიან საინტერესო. ქართულ რეალობაში ამის აღიარები ზოგს რცხვენია, ზოგსაც იმასაც ამბობენ, რომ ეს შეუძლებელია, თუმცა წარმატებული მაგალითებიც გვაქვს და ვქმნით. მარტივი არ არის, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ეს შესაძლებელია იმ სარეკლამო ბაზრის პირობებშიც, რაც ჩვენს ქვეყანაშია. ეს ბაზარი კი უდაოდ ძალიან საინტერესოა და ძალიან პატარა. სწორედ ამ მიმართულებით მორიგი მონიტორინგი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოამზადა. ამიტომ 2018 წლის სარეკლამო ბაზარი შეისწავლეს, რომელიც მოიცავს ტელევიზიის და რადიოს შემოსავლების ანალიზს, ასევე საპრეზიდენტო საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური პარტიების მიერ სატელევიზიო რეკლამის განთავსების პრაქტიკას, სარეკლამო ბაზარზე არსებულ ძირითად პროცესებსა და გამოწვევებს. ამ ანგარიშის დეტალებზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან, მამუკა ანტულაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია პროგრამების მენეჯერი შემოგვიყვება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თავისთავად ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, როცა მედიას და სარეკლამო ბაზარზე ვსაუბრობ და ხშირად აღქმა იმის რა შუაში არის ერთმანეთთან, მათ შორის დამოუკიდებლობის ნაწილში ცოტა რთულია ხოლმე, მაგრამ მე მგონი ასე თუ ისე გავიგეთ თანდათან რას ნიშნავს სარეკლამო ბაზარი მედიისათვის და რამდენად მნიშვნელოვანია. ვიდრე გადავალ პუნქტობრივად სლაიდებს და საკმაოდ ბევრი საინტერესო მიმართულება არის. შეჯამება მინდა გთხოვოთ 2018 წლის როგორი წელი იყო ტელევიზიებისთვის და რადიოებისთვის, იყო თუ არა რაიმე განსაკუთრებული და გამორჩეული საპრეზიდენტო არჩევნები თავისთავად არის ხოლმე რაღაცა მაინც მნიშვნელოვანი წერტილი. პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. რეკლამა, ანუ არის კერძო ტელევიზიების განსაკუთრებით შემოსავლის დიდი წყარო და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი დამოუკიდებლობისა, მაგრამ არა ერთადერთი, ის არის, რომ ფინანსური დამოუკიდებლობაც უნდა გქონდეს და საერთაშორისო თუ არა მარტო საერთაშორისო ჩვენს რეალობაში არაერთი შემთხვევა არის და ფიქსირდება, რომ ეს ფინანსური პაკეტი არის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი დამოუკიდებლობისა თუ ზეწოლის. რაც შეეხება ახლა თავად შარშანდელ წელს, ჩვენ რაღაც 3 წლიანი ციკლი გქონდა არჩევნებთან დაკავშირებით და მედიის საქმიანობა ძირითადად ამ კუთხით იყო დომინანტი, თქვა, რომელი მედია როგორ აშუქებდა, რამდენი მიკერძობელი თუ მიუკერძობელი იყო, ვის რამდენი დრო დაეთმო და ასე შემდეგ. 2018 წელი მაინც საპრეზიდენტო არჩევნები არაფინანსური კუთხით, არამედ თქვა ნეგატიური მედია კამპანიით იყო ცნობილი, თუმცა რეალურად ბაზარზე დიდი ცვლილება არ მომხდარა და დიდი წოდებული ესე ვთქვათ გარღვევა არ იყო. თუმცა არის თქვათ რაღაცა მონაცემები, რომლებიც მიანიშნებს იმ ტენდენციაზე, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში არის. ალბათ შეგვიძლია თქვათ რაღაცა პატარა ინფორმაცია დეტალურად მოვიხსენოთ. დავიწყოთ თავიდან, ზოგადად აი თქვენ ახსენეთ წლები 2016, 2017, 2018. როგორი იყო ტენდენცია 2016-დან მოყოლებული გასული წლის ჩათვლით მთლიან სარეკლამო ბაზარზე? სამწუხაროდ შარშან ნაკლებად, მაგრამ თქვათ უბრალოდ შარშან წინა წლების
ჩვენ ახლა მიმდინარე ანგარიში არის 2018 წლის, მაგრამ 2018 წელს დისკუსიის მთავარი თემა იყო მაგათ მედია სფეროში მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანისულებები, მათ შორის რეკლამა შეეხებოდა, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს რაღაცა უადვილდებოდა რეკლამის განთავსება, დეტალურად არ გვინახლა საუბარი, მაგრამ ეს სარეკლამო შემოსავალიც სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში გახდა პოლიტიზირებული თემის საგანი. იზრდება ბაზარი თუ არ იზრდება ბაზარი. ეს იყო ძალიან აქტიური პოლიტიკური დისკუსიის თემა. პირველ რიგში ვიტყვი, რომ თქვათ საერთო შემოსავალი 2018 წელს ამ ყველა მაუწყებელს სრულად შემოსავალი, ჯამურ შემოსავალი შემცირდა 16 მილიონზე ლარით მეტი, მაგრამ ეს იყო ერთჯერადი პროცესი, იმიტომ რომ 2017 წელს მაგათად GDS-მა დაყიდა ტექნიკა და ამ ხრივ არა სუფთა კომერციული, არა სუფთა სარეკლამო შემოსავალი გაიზარდა და ახლა 2018 წელს ეს არ გაუკეთებია და შესაბამისად ეს იყო ერთჯერადი პროცესი. წელს შეიძლება რომელიღაც მაუწყებელმა გააკეთოს ტექნიკა და ეს არ არის ამის გამოკლებით ამის გამოკლებით მიყვებით ბაზარს სარეკლამო შემოსავალი მცირედ, მაგრამ მაინც შემცირდა, ანუ გულისხმობ მთლიანი სარეკლამო ბაზარი, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი. კარგი ამით დავიწყოთ, რომ თქვენ გაქვთ ზდადი პროცესი ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში თუ გრაფიკსაც დავაკვირდებით და ჩვენთანაც არის ანგარიში შეგიძლიათ ნახოთ, რომ ეს არის მზარდი პროცესი და პოზიტიური და დინამიკა. მაგრამ რეალურად თქვათ ის დომინანტი მდგომარეობა, რომელიც ბაზარზე აქვს, წლების განმავლობაში დარჩა 75%-მდე არის, 70%-ზე მეტი, ეს არის ტელეკომპანია რუსთავი 2 და GDS. ამ ტელეკომპანია რუსთავი 2-ში ასევე გულისხმება ჰოლდინგში შემავალი არხები, ხოლო იმედში რაც შეეხება GDS-ი და მაისტროც რომ მივათვალოთ. ანუ წლების განმავლობაში ესენი არიან დომინანტი და ესაც ასე შეიძლება. ორი უმსხვილესი მოთამაშე რჩება ბაზარზე, მიუხედავად იმისა, რომ მათმა შემოსავალმა ცალკე აღებულმა სარეკლამოდან იკლო და ეს დაახლოებით 2 მილიონამდე იყო, მაგრამ საერთო ჯამში ისინი მაინც დომინანტი არიან. საზოგადოებრივ მაუწყებელს რაც შეეხება, მისმა შემოსავალმა მოიმატა. ამ საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს თავისი კანონით გათვალისწინებული შემოსავალი, სარეკლამო შემოსავალმა მოიმატა. საინტერესოა, რომ ამასაც ახსნა აქვს საფხული როგორც წესი მიითვლება, რომ არ არის აქტიური ფაზა რეკლამის კუთხით, თუმცა საზოგადოებრივ მაუწყებელს ამ პერიოდში გრაფიკსო დავაკეთეთ შემოსავლი აქვს მომატებული და ეს არის სოფლიო ჩემპიონატის ფეხბურთში ექსკლუზიური ჩვენება. ანუ რეკლამაში მცირედი არის კლება საერთო ბაზარზე, მაგრამ ეს ზეგავლენას არ ახდენს. თქვენ გაქვთ პოზიტიური დინამიკა იზრდება. თქვათ 10 ყველაზე მსხვილ სარეკლამო შემოსავლიან და ზოგადად შემოსავლიან მაუწყებელს თუ გადახედავთ, იქ საერთოდ არ გვხვდება ეგრეთ წოდებული რეგიონალური ტელევიზიები. ანუ რეგიონალური ადგილობრივი მაუწყებლები, როგორც სურათის უცვლელობას ეს ის ნეგატიური ტენდენცია მდგომარეობა, რომელიც არის არ შეცვლა, ისევ იგივე დარჩა. სხვადასხვა ფაქტობრივი მიზეზებია, მაგრამ ეგრეთ წოდებული რეგიონალური ტელევიზია 10-შიც კი არ არის შესული, რომელიც არის ეგრეთ წოდებული დომინანტი. რადიოში შემოსავალი იკლებს. ერთ საინტერესო იმას გავამახვილებ ყურადღებას არჩევნების თემა. აი ეს გარემო, რომელიც გარედან იკითხება კონტენტი შინაარსობრივი კუთხით, თუ დავაკვირდებით, იგივე არის თქვა რეკლამის განთავსების კუთხითაც. მაგალითად 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში 8 მილიონამდე დაიხარჯა. ლომის წილი მოდის სამ მაუწყებელზე ძირითადად, მაგრამ წინა არის დომინანტი რუსთავი 2 არის იმედი და თქვენს ტელევიზიაში გათავსდა, თუმცა უდიდესი წილი, ძალიან უდიდესი, ანუ მეტი წილი კოდა 8 მილიონიდან არის რუსთავი 2-ში, მე მოდის იმედი, ტელეპირველი და სხვა მაუწყებლები. და განთავსებაც არის იქ სხვანაირად გაკეთებული. მაგრამ აღსანიშნავია, რომ სხვადასხვა პრობლემებზე საუბრის დროს ეს რეკლამისთან დაკავშირებული საკითხი საერთო ბაზარზე ნეგატიურ ზეგავლენას ახდენს. ანუ პოლიტიზირება დამატებით რომ მოიმატა, არ მოიმატა, აქ არ უნდა იყოს პირველ რიგში სუფთა ციფრებზე საუბარი, მოიმატა თუ არ მოიმატა და ბაზრის მოთამაშეებმა უნდა ისაუბრონ. იგივე არის საკითხი აქტუალური რჩება ეგრეთ წოდებული ინდუსტრიული კომიტეტის შექმნა. ანუ თქვენს მსმენელ მაყურებლებს კიდევ ერთხელ გამომართოთ ეს თემა ადრე წლების განმავლობაში იყო საუბარი. დღეს გვაქვს ორი მთვლელი ბაზარზე. ორი მთვლელი, ეს ნიშნავს რეიტინგების მთვლელი. რეიტინგი არის მთავარი მანიშნებელი, თქვათ ტექნოლოგიურად სხვადასხვა ხდება დათვლა, მაგრამ რეკლამის განმათავსებელმა იცის, რომელ ტელევიზიაში, რომელ ამ შემთხვევაში ტელევიზიაზე საუბრობ, იმიტომ რომ ტელევიზიებში არის ის სუფთა მთვლელი, თქვათ, რომელიც ზუსტ ინფორმაციას გაწოდებს, რეგიონალურ მაუწყებლები არ არის, იმიტომ რომ ფინანსური მდგომარეობის გამო ეს ძვირი მომსახურება არის და მათ რეიტინგს ნება ყოფილი
დაახლოებით არავინ არ ითვლის, მაგრამ ბაზარზე არის ორი მთვლელი. ეს მიიჩნევა ეგრეთ წოდებულსა ორი ვალუტა პრაქტიკულად რო გქონდეს. აქედან გამომდინარე სამწუხაროდ ეს არის შემთხვევები, როდესაც სხვადასხვა რეიტინგსაც აჩვენებს. ეს რეკლამის განმანათებისუფლებას რბილად ვთქვათ, დამაბნევებელია. ამიტომ ეს ინდუსტრიული კომიტეტი დავამთავრებ, არის როდესაც ამ სფეროს წარმომადგენლები პირდაპირ კონკურენტებიც თანხმდებიან იმ თამაშის წესებზე, შემოყავთ ის კომპანია, ან არსებულ კომპანიასთან აფორმებენ ხელშეკრულებას და ასევე მონიტორინგს ახორციელებენ, რამდენად პროფესიულად ახორციელებს, იმიტომ რომ ეს ერთი ვალუტა წარმოიქმნის რეკლამის განმათავსებელს, რომლებიც აი ეს რეიტინგია, მეორე კომპანია გეუბნება, რომ სხვა რეიტინგია და კომუნიკაციების მარეგულებელი კომისიის ხელმძღვანელიც ამბობს, რომ ეს პრობლემა არის დღევანდელ ბაზარზე, როდესაც ორი მთვლელი არსებობს, მაგრამ რამდენად შეიძლება ამას მოეხდინა ხარჯვის ნაწილზე გავლენა კომპანიების გადაწყვეტილებებში და თქვენ რის საფუძველზე აკეთებთ, ვთქვათ, ამ მონაცემების ანალიზს? ხარჯვა და ეს ცოტა სხვადასხვა საკითხია. ხარჯვას ალბათ რეკლამის განმათავსებელს გულისხმობთ. ხო, არა, ეს ბუნებრივია ჩვენი კვლევას, როდესაც ვატარებთ, გვაქვს ოფიციალური მონაცემები, რომელიც კომუნიკაციული კომისიის გვერდზე და ანალიტიკაზე არის ატვირთული, ასევე სფეროს წარმომადგენლებთან აქტიურად კომუნიკაციად, მათ შორის თქვენს ფინანსურ მენეჯერთან, რომელიც ძალიან პროფესიონალია. აქ არის საუბარი, ვთქვათ, სხვადასხვა პრობლემებთან ერთად. არ ვიცით რა ხდება ონლაინ სფეროში, კერძოდ კომპანიები აცხადებენ, რომ თანხა იხარჯება, ვთქვათ, Facebook-ში, Google-ში აქტიურად, მაგრამ ეს არ არის ის სფერო, რომელიც კონტროლებადია და ტენდენცია აქვს ინტერნეტს არ ვაკონტროლებთ. ამიტომ არ ვიცით ზუსტად იქ რა ტენდენცია, შეიძლება თანხა გაედინება რაღაც დოზით ტელევიზიაში, მაგრამ რა თანხა ეს არ ვიცით. ეს ერთ-ერთი საკითხია, რომელიც გულისხმობს ასევე ანალიტიკა არის აუცილებელი. მეორე, ვთქვათ, რეკლამის განმათავსებელს დამაბნეველია, როცა სხვადასხვა რეიტინგს მიჩვენებს ერთი და იგივე ტელევიზიასთან დაკავშირებით, ერთი და იგივე თუ შეიძლება სხვადასხვა რეიტინგი იყოს, ეს რა თქმა უნდა დამაბნეველია, მაგრამ ეს არ ახდენს ამ ეტაპზე დიდ კატასტროფულ ზეგავლენას. თუმცა იყო წლების განმავლობაში, რამდენიმე წლის წინ, როდესაც იგივე ერთი კომპანია იყო და მასეც ზეწოლა ხორციელდებოდა, თქვათ ტელემერთან დაკავშირებით, იგივე ფინანსთან სამინისტროს გაგვიხსენებს, სადაც დეკოდერები განთავსებული. ამ არის წლები, როდესაც სხვადასხვა საკითხი არის დომინანტი. მაგალითად 2018 წლის სარეკლამო ბაზრის მიუხედავად კომუნიკაციული კომისია არ საუბრობს იმ ტენდენციებზე, რომელიც მაგალითად ის ასაბუთებდა 2017 წელს, რომ ოფიციალური მონაცემი დოკუმენტურად იყო, რომ რეკლამის შემოსავალმა დაიკლო, მაგრამ ახსნა ჰქონდა, რომ თქვა არაჩვენეს ინტერმედიაში, ანუ თქვა ის ჰოლდინგი როცა არსებობდა, უბრალოდ იმედი და რუსთავი როდესაც ერთობლივად ყიდნენ, იქ ჩებოდა თანხა, მაგალითად წელს რა პრაქტიკა, მათი არ თქვა ალტერნატიული დათვლით, იგივე თქვა იგივე პრაქტიკას მისდევდა რუსთავი 2018 წელს თუ არა, ეს არის. ანუ არსებობს რაღაც საკითხი, მაგრამ საერთო ჯამში ბაზარი იმ ფორმატში თქვა შარშენდა წელს სირედით შემცირდა, თქვა დეტელების შემოსავალი შემცირდა, მაგრამ არის სხვა ტენდენცია, მაგრამ თქვენ გაგეზარდათ იმასთან შედარებით საზოგადოებრივ მაუწყებელს გაიზარდა თქვა მსოფლიო ჩემპიონატი დაიმატა ის ორი მთლელი საკითხია, ანუ ესეთი ფუნდამენტური ცვლილება ან ისეთი ფუნდამენტური ტენდენცია, რომელიც ნეგატიური ან პოზიტიური, რომელიც დიდ ზეგავლენას ახდენს. ეს არ ყოფილა. მოკლედ ეხლა ზოგადად სატელევიზიო შემოსავლები სარეკლამო ნაწილში პლეისმენტის დაშინებას ბევრი მიმართულებით იყოფა, ხო? აი ამ მიმართულებით რო ჩავშალოთ რეკლამა, პლეისმენტი, სპონსორობა და ასე შემდეგ, რა სურათი გვაქვს 2018 წლის მონაცემებზე და თქვენს კვლევაში რა ტენდენცია გამოკვეთეთ, რა ანალიტიკა გაქვთ მომზადებული? რეკლამის ეს ჯამური შემოსავალი, რომელიც აღნიშნე და 16 მილიონზე საუბრობდი, აქ იგულისხმება ყველანაირი სახის შემოსავალი და სწორი მითითება არის. სარეკლამო ანგარიში, როდესაც ვითვლით, ჩვენც უკვე წელს დავიწყეთ ასე დათვლა. ეს არის რეკლამა სუფთა, ეს არის რაც კანონში წერია, ეს არის product placement, პროდუქტის განთავსება, ეს არის სპონსორობა და კიდე განცხადების განთავსება. ანუ იქ თვითონ კომუნიკაციული კომისიის ანალიტიკურ გვერდზეც ძალიან მოხერხებულია და შეგიძლიათ მარტივად ინდივიდუალურად მოახდინოთ თქვა კომპანიის მიხედვით ან იმის მიხედვით ცვლილება. რეკლამის სპონსორობა და პროდუქტის განთავსებას თუ დავაკვირდებით, აი ბოლო 3 წლის განმავლობაში, ლომის წილი კლება არის რეკლამაზე.
აი თქვა 2016-17-18 წლების მიხედვით შემოსავლის მიხედვით რეკლამა იკლებს. არ არის რომ დიდი წილი იმაზე იკლებს თვითონ კანონმდებლობით თქვა პროდუქტის განთავსება თქვა წლების წინ არ იყო აი ესეთი რეგულაცია და ესეთი ცალკე გამოყოფილი რამდენიმე წელი რაც დაიმატა, მაგრამ ტენდენცია ესეთი არის რომ და ეს ონლაინ მედიაზე კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ არა თქვა პირდაპირ კონკურენტი არის ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ტელევიზია არის ინფორმაციის მთავარი წყარო და თქვა იგივე კვლევების მიხედვით ინფორმაციის მთავარი წყარო პოლიტიკურ თემებზე ბოლო კვლევების მიხედვით 72% მიიჩნევს ამას, აქედან ინტერნეტი არის 22%, შაშანი ხო 18%, ანუ პირდაპირ ძლიერ კონკურენტად არ არის ამ ეტაპზე, თუმცა მზარდი ტენდენცია და ვინაიდან ეს ინფორმაციის მთავარი წყაროა მოსახლეობისათვის შესაბამისად სურვილი რო უყურონ უცქი რომ ტელევიზიაში არის და გადაცემებიც იქ არის და მიმართული რეკლამაც იქ მიდის. მაგრამ ეს კლებადობა სახეზე კი გვაქვს, მაგრამ აი შაშანდელი კვლევის მიხედვით ეს არ არის მნიშვნელოვანი. იმდენად მნიშვნელოვანი თქვა ძალიან რაღაცა ან პოზიტიურად ან ნეგატიურად ზეგავლენა. კონკრეტული ფაქტორების გამოკვეთა იყო შეიძლება. თუმცა თუ 3 წლის დავაკვირდებით, კლება არის განსაკუთრებით რეკლამის კომპონენტთან დაკავშირებით. შეიძლება თუ ეს მხოლოდ თქვა მედია გარემოს ან მედია ბაზარს დავუკავშიროთ, თუ არსებობს რაიმე პარალელების გავლების შესაძლებლობა, მათ შორის მსხვილი კომპანიების და მithot საერთაშორისო ბრენდების მხრიდან ხარჯვის თქვათ ბიუჯეტის შემცირებაზე, იგივე ეკონომიკურ პრობლემებზე ან სხვა დანარჩენი, იმიტომ რომ ჩვენთან რეკლამა მაინც იყიდება რუსეთში მდებარე სათავოფისებზე და საერთაშორისო ბრენდებზე ვსაუბრობთ რეგიონის ნაწილში. აი ამ გადაწყვეტილებაში თუ შეიძლება რომ იყოს იგივე ესეთი ტენდენციები გავლენის მომხდენი. როგორც ნებისმიერ ბიზნეს სფერო, ტელეკომუნიკაციის ამ შემთხვევაში მაუწყებლის სფერო, სარეკლამო ბაზარი, ყველაფერი არის სენსიტიური ბიზნეს სექტორი, ჩვენთან ამას ემატება კიდევ პოლიტიზირებული გარემო. მაგალითად 2014 წლებში ეგრეთ წოდებული რეკლამის შესახებ კანონზე ცვლილება რო იყო საზოგადოებაში 100 ცნობილი თორე რეალურად მაუწყებლობის შესახებ კანონში იყო ცვლილება, იმაში მინდიოდა აქტიური დისკუსია რომ ის ცვლილება რომელიც თქვა ევროდირექტივის შესაბამისად ახორციელებ, არავინ არ ამბობს რომ ის არ წერია, თუმცა ისე უნდა განხორციელდეს რომ ამას ბაზარზე ნეგატიური ზეგავლენა არ მოახდინოს და მაგალითად იგივე წლის დასაწყისში ბიუჯეტები როცა დგება, როგორც ეს წლის ბოლოს დგება მომავალ წლის ბიუჯეტი და თან საერთაშორისო კომპანიები ამას როგორც რეგიონს უყურებენ, შეიძლება მოახდინოს ნეგატიური ზეგავლენა. ინფლაცია, ეკონომიკური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, მოახერხებს მოახდენს ზეგავლენას, იმიტომ რომ თუ თქვა ბიზნეს განვითარება არ ხდება, თქვა შემოსავალი კლებულობს, კომპანიები რა თქმა უნდა სხვა ალტერნატიული გზებს მიმართავენ. ეხლა რაც ხდება რუსთავიორთან დაკავშირებით, ეს მფლობელობის ცვლილების შემდგომ ეს ნახოთ, თქვა როგორი პროცესი იქნება, როგორი იქნება უზრუნველყოფილი ჟურნალისტების შრომითი უფლებები, სარედაქციო პოლიტიკა, გამოძახილი. ეს თქვა რამდენიმე თვის საუბრობთ მომავალ წლებზე, საუბრის დროს გვექნება, საუბარი ანალიზის დროს გვექნება, რომ აი რა მოხდა, შემცირდა, გაიზარდა, იმიტომ ეს პროცესი იყო. ან ყველაფერი საერთო ჯამში მიღმული არის და ზეგავლენას ახდენს, იქ რა სახის გადაცემები იქნება, შენარჩუნდება თუ არა, ახალი გადაცემები იქნება თუ არა, რა პოზიტიური თუ ნეგატიური პოლიტიკური მდგომარეობა იქნება, თუმცა დღეს ახლა ეს არ არის პირდაპირ სარეკლამო ანგარიშის თემა, რომელიც თქვა 2018 წელს არის, მაგრამ ის რაც ხდება უდიდესი გამოწვევა არის რუსთავიორისათვის, აქედან გამომდინარე ეს რუსთავიორის ზეგავლენა სხვა ბაზრის მოთამაშეებზეც მოახდენს ზეგავლენას. იგივე თქვენ შემთხვევაში ვინ როგორ გამოიყენებს ამას და ამას უკვე საუბრობთ მომავალ წლის სარეკლამო ანგარიშის საუბრის დროს გვექნება მიმოხილვა რომ რამდენად მოახდინათ და სანამ შევაჯამთ რადიოებსაც მინდა შევეხოთ, ანუ ტელევიზიებსა განსხვავებით რადიოების შემთხვევაში ფაქტობრივად საერთაშორისო ოფიციალური მთვრელი, რომელიც რეიტინგებს შეადგენს, არ გვაქვს. აი ამ შემთხვევაში როგორ ხდება თანხების განაწილება, რა პრინციპით განისაზღვრება და როგორი არის ტენდენცია რადიოს შემოსავლების რაც შეეხება რადიოებს, რადიოც არის მაუწყებლის, რადიო ტელევიზია, აქაც ტენდენცია ესეთი არის, რომ შემოსავლები მცირდება. წლების განმავლობაში, როგორც რეგიონულ ტელევიზიაზე, რადიოზეც არის საუბარი, თქვა
რამდენად კარგად არის დათვლა, ანუ ისე არ ხდება როგორც თქვა ტელევიზიების, მაგრამ ეს არის ძვირი მომსახურება და თქმა ტელევიზიამაც კარგად იცის რომ სერიოზული თანხები სჭირდება ამას. ესაც დამატებით პრობლემას უქმნის რეკლამის განთავსებელს, რომელიც ეკითხავს ბუნებრივია ბიზნესის წარმომადგენელი ხარ, გინდა რეკლამა განათავსო არა მარტო ბიზნესის და ბოლომდე არ ხარ დარწმუნებული რამდენად რეიტინგული ეს გადაცემა, რა რეიტინგი აქვს რო შეადარო. თუმცა ის ტენდენცია რო თქვა დომინანტი რომელიც იყო წლების განმავლობაში შემოსავლის მიხედვით, მაგალითად რადი ჰოლდინგი ფორტუნა ის რჩება ინარჩუნებს ლიდერობას, ანუ ზოგადად სურათი იგივე არის როგორც ასეთი, მაგრამ ტენდენციაც თქვათ შემცირების არის ასევე რადიოში. ჯამურად. ხო, ანუ საერთო ჯამში ეს მცირედი, მაგრამ შემცირება არის თქვა სურათში ჯამურ შემცირებას 16 მილიონი მასაც თავისი ახსნა აქვს, იმიტომ რომ ეჯერადი პროცესი იყო ახლა ასეთი ამხელა შემოსავალს თუ არ ჩავთვლით, ხოლმე 16 მილიონი ტექნიკას რო გაყიდეს ქართულ ბაზარზე პირდაპირ გავლენას ახდენს, მაგრამ აი ესეთი მნიშვნელოვანი ძირითადი გამოწვევები, რომელსაც ბაზარზე თქვა ნეგატიური პოზიტიური არ არის, თუმცა ყველაფერი ახდენს თავის ესე გავლენას და ეს საბოლოო ჯამში ის პოლიტიზირებული პოლიტიკური გარემო კონტენტი შინაარსობრივი ანალიზი ამა თუ იმ ფაქტორით ახდენს საბოლოო ჯამში იგივე სარეკლამო ბაზარზე ზეგავლენას. წელს მნიშვნელოვანი საინტერესო წელი იქნება, თუმცა საარჩევნო თქვა ციკლი არა გვაქვს და სარეკლამო ბაზრისათვის ცალსახად მნიშვნელოვანი იქნება დათვლა იმის როგორ გადაწყდა. კომპონენტი 8 მილიონამდე თანხა არის დახარჯული 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით, ეს არის დამატებითი შემოსავალი მაუწყებლებისათვის, თუმცა იგივე კანონმდებლობის თანახმად დამატებითი რეგულაცია და ვალდებულებაც აქვს ბიუროკრატიაც იმატოს. მათ შორის უფასო სარეკლამო რა თქმა უნდა, ანუ ეს არსებობს, ყველაფერს თავისი ორი მხარე აქვს, ეს არა მარტო შემოსავალია, ზოგიერთის ეს მაგათად ხშირად საუბრობენ რეგიონალური მაუწყებლობის წარმომადგენლები, დიდ ბენეფიტს თქვა არაგზის გამოცხადებიათ, დიდ ბენეფიტს თითქოს ვერ ხედავენ. იქ არის თქვა ბიუჯეტიდან გათვალისწინებული სარეკლამო თანხა, იქ არის თქვა პოლიტიკური პარტიების მიერ მოზიდული თანხა. ამიტომ ეს საერთო სურათზე ახდენს ყოველთვის ესე გავლენას, როდესაც ითვლის საერთო შემოსავალს მე ცალკეც უნდა ყოველთვის ვისაუბროთ ეს რეკლამასთან პოლიტიკურ რეკლამასთან დაკავშირებით რა ხდება. მაგრამ ეს ის მდგომარეობა გვაქვს, რაც გვაქვს დღეს, ანუ მნიშვნელოვანი ძვრები 2018 წელს არ შენიშნება, თუმცა ახლა მიმდინარე პროცესები მე საბოლოოში 2019 როგორი იქნება და დარწმუნებული რომ ამასთან დაკავშირებული ანგარიშიც არანაკლებ მნიშვნელოვანი და საინტერესო უნდა იყოს მათ შორის ჩვენი მაყურებლებისათვის. მადლობა თქვენებსაც ჩვენთან ერთად. მამუკა ანტოლაძეს საერთაშორისო გამჭვირვალე საქართველოს მედია პროგრამების მენეჯერის მასპინძლობრივ საქმიანი ეთერში. ახლა გადავხედოთ გრძელვადიან ამედის პროგნოზს და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე სტუმართან ერთად აგებრუნდებით.
ამ წლის დასაწყისში ერთი ძალიან კარგი ამბავი მოგიყევით ჩვენს მაყურებელს, როცა პირველად ევროპელმა მომხმარებელმა ქართულ თაფლს გემო გაუსინჯა. ეს იყო ბერლინში გამართულ საერთაშორისო გამოფენაზე. ქართული თაფლი ევროპის ბაზარზე სპეციალურად შექმნილი ბრენდით ტაბლით იყო წარმოდგენილი და ამ ყველაფერში მნიშვნელოვანი წვლილი საქართველოს მთავრობასთან ერთად მაშინ ევროკავშირმა შეიტანა. პირველი სატესტო გზავნილის შემდეგ მონდომებამ გაამართლა გლონტების თაფლი ევროპულ ბაზარზე უკვე 1 ტონა მოცულობით გაიგზავნა და პოზიციონირება მაღალ საფოს სეგმენტში დაიკავა. გზა ევროპამდე და შედეგები ვახტანგ გლონტების თაფლის დირექტორს მასპინძლობ საქმიანობის ეთერში დილამშვიდობს ბატონო ვახტანგ ბაბუსაბარაძე შემოგვიზანებისთვის. ახლა გითხარით ტესტირებიდან და გამოფენიდან რა გზა გაიარეთ სანამ 1 ტონა თაფლს შეიტანეთ გერმანიის ბაზარზე. ამის შემდეგ რა თქმა უნდა ვიმუშავეთ ბევრი მებრძოლების მიმართულებით. მიმდინარე ეტაპზე მოვაკეთებთ საექსპორტო საწარმოს, რომელიც მშენებლობის პროცესშია. და ვფიქრობთ, რომ ის დიდი მოთხოვნა, რაც შემოთავაზებებიც არის ევროპული ბაზრიდან, განსაკუთრებით პირველ ეტაპზე გერმანიის ბაზრიდან, ვცდილობთ, რომ სხვა მეფუტკრეებთან ერთად დავაკმაყოფილოთ, შემოვიერთოთ, ერთიანად გავიაროთ ის რთული გზა, რაც ჩვენ წლების განმავლობაში გავიარეთ და ვაწარმოოთ მაღალი სეგმენტის ხარისხიანი თაფლი და გავიტანოთ ექსპორტს. ბევრი წლის განმავლობაში თაფლის ევროპულ ბაზარზე მოხვედრა ძალიან დიდ სირთულეს უკავშირდებოდა ბევრი მცდელობის მიუხედავად, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს რომ ძალიან მაღალი რისკის შემცველი პროდუქტი არის ალერგიულობის ნაწილში, მისი ვთქვათ შემადგენლობასთან დაკავშირებული საბუთების მომზადება ლაბორატორიულად იყო გართულებული და ასე შემდეგ. დღეს როგორ ახერხებთ და როგორ მოახერხებთ რომ პროდუქტი, რომელიც ევროპულ ბაზარზე იყიდება, მხოლოდ ამ გამოფენის დახმარებით გახდა შესაძლებელი თუ რაღაცა ერთიანი სტრუქტურა ჩამოყალიბდა, რომ ერთი პარტიის შემდეგ შეგიძლიათ ვთქვათ დამატებითი პროდუქტი მიაწოდოთ. რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ მივაწოდოთ ეტაპობრივად, დიდ რაოდენობებზეც არის საუბარი, მოლაპარაკება მიმდინარეობს მიმდინარე ეტაპზე რომ 80 ტონა თაფლის მოთხოვნა მხოლოდ ერთი ქსელისთვის შევიტანოთ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ რომ 80 ტონა ერთგვაროვანი თაფლი ვიშოვოთ დღეს საქართველოში. რაც შეეხება იმათ მოთხოვნებს და ალერგიულობას და ასე შემდეგ, ჩვენი თაფლი რა თქმა უნდა მონოფლორული სამწუხაროდ ვერ იქნება, იქიდან გამომდინარე რომ საქართველოში პლანტაციური წესით თაფლოვანი კულტურები არ არის გაშენებული და ამაზეც მუშაობთ და მიმდინარე წელს გავაკეთეთ წაბლის სანერგე, რომელიც სავარაუდოდ დასავლეთ საქართველოში გაშენდება. და ვცდილობთ რომ მონოფლორულ თაფლზეც გადავიდეთ, მაგრამ ჩვენი პლუს და პრიორიტეტი სწორედ ის არის და მაღალი სეგმენტის გემური თვისებები განსაკუთრებით თაფლის, რომ ჩვენი თაფლი არის პოლიფლორული და მხოლოდ ერთი ყვავილის მდროისგან არ არის აღებული და რაღაც სტანდარტული გემო არ აქვს და ამიტომაც მოწონთ მომხმარებლებს ბაზარზე. ის მოცულობა რაც უკვე გაიტანეთ, მხოლოდ უშუალოდ თქვენი ნაწარმოები იყო? ჩვენ ორი კომპანია გავედით პირველ ეტაპზე, ეჯეონატურალი იყო ეს რაჭიდან იყო ეს პროდუქცია. მიმდინარე ეტაპზე ერთად მუშაობთ, საწარმოსაც ერთად ვაშენებთ, რომ ეს ხალხი ეს არ იქნება მხოლოდ საწარმო. ჩვენი იდეა არის, რომ სახელმწიფოს დახმარებით პირველი ეტაპი გადაიდგა და მცირე შენობა ნაგებობა აშენებულია. ეხლა პროექტის ფარგლებში ვცდილობთ რომ ავაშენოთ კომპლექსი, სადაც მეფუტკრეებს არა მხოლოდ მეფუტკრეების მომსახურება და თაფლის პროდუქტების დამუშავება იქნება, ასევე იქნება საკონფერენციო დარბაზები, სადაც მეფუტკრეებს შეიძლება მოვიდნენ, გაიზიარონ ჩვენი გამოცდილება, ვასწავლოთ მათ პროდუქციის ფუტკრის პროდუქტების დამუშავება, დაფასოება და საექსპორტოდ. აქ არ არის მხოლოდ საექსპორტოდ მომზადებაზე საუბარი, აქ შიდა ბაზარისთვის მომზადებაზეც არის საუბარი, იმიტომ რომ შიდა ბაზარზე ფაქტიურად ეს ქაოსურად არის თაფლი განთავსებული, როგორც ფალსიფიცირებული, ესე ნატურალური თაფლი. ჩვენ გვინდა რომ მეფუტკრეებს ვასწავლოთ ის, რომ აწარმოონ მაღალი სეგმენტის პროდუქცია, კარგად ბრენდირებული, რომ ბაზარზე იყოს მოთხოვნადი და ექსპორტის ბაზარზე ექსპორტიც მარტივად. ერთი ბრენდის სახელით გაგაქვთ ეს თაფლი და რომელ ქვეყანას და რომელ ქსელს ამარაგებთ? ეს არის გერმანიაში ერთ-ერთი ქსელი, სადაც გადის მიმდინარე ეტაპზე. ეს არის როგორც თქვენ ახსენეთ სამინისტროს მიერ წარმოქმნილი ბრენდი თაფლის ქვეშ, მაგრამ აქ ვართ მიმდინარე ეტაპზე ორი წარმოებანი, ეს არის ხლონტების მეფუტკრეობა და ეს არის რაჭველების თაფლი ჯეონატურალს. ბატონო ხნაკა
ევროკავშირის ბაზრის ასათვისებლად რაღაც პოტენციალი, რომელიც აქვს საქართველოს თუნდაც თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შემდეგ, ბევრ დარგში შეიქმნა კოოპერატივები და კოოპერატივების ხარჯზე ამოცულობებით და რაღაც სტანდარტებზე მორგებით ცდილობენ რომ განავითარონ და აიქცნენ ევროკავშირის ბაზარი. თაფლის სეგმენტი, თაფლის მიმართულება არის თორემ მნიშვნელოვანი კოოპერატივების შექმნა, ანუ გაერთიანება მნიშვნელოვანი აქ თუ სხვადასხვა მცირე ფერმერებმაც მათ შორის, ანუ მოცულობებს უყურებს ევროკავშირი თუ უყურებს ხარისხს პირველ რიგში თაფლის მისაღებად. ანუ მარტო ცალკე შეძლებს ფერმერი დღეს რომ თაფლი აწარმოოს მაღალი სტანდარტის და გაიტანოს ევროკავშირის ბაზარზე თუ უნდა გაერთიანდეს ვინმესთან აუცილებლად. პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ევროკავშირის ბაზარი რა თქმა უნდა ხარისხი ორი მხრივია 85%-იანი სეგმენტი სადაც სამხმარებლო თაფლი იყიდება და არის 15%-იანი სეგმენტი სადაც მაღალი ხარისხის პროდუქცია იყიდება. საერთოდ ფერმერებში და მეფუტკრეებში არის ესეთი აზრი რომ ევროპაში თაფლის ღირებულება არის ძალიან დაბალი. ხო 1 ევრო. კი არის ეს 1 ევროდან 4 ევრომდე, მაგრამ ეს არის ის 85%-იანი სეგმენტი. ჩვენი ძირითადი ამოცანაა რომ ჩვენ შევიდეთ მაღალ სეგმენტში. 15%-იან სეგმენტში, სადაც თაფლის ღირებულება და საერთოდ ფუტკრის პროდუქტების ღირებულება უფრო მაღალია ვიდრე საქართველოში და ბევრად უფრო მაღალია. და ეს არის ჩვენი ძირითადი მიმართულება. ჩვენ მცირემიწიანობიდან გამომდინარე, მცირე პროდუქციიდან გამომდინარე, კონკურენციას ვერ გავუწევთ თუ უკრაინას, ვერ ჩინეთს. ჩვენი ნიშა არის მაღალი სეგმენტი და მაღალი ფასი და რაც შეეხება კოოპერატივებს და გაერთიანებას, რა ვიცი, ჩვენ პირველ ეტაპზე გავიტანეთ ორმა კომპანიამ და ეხლა ვცდილებთ და გავერთიანდით და ჩვენი ძირითადი ამოცანა და მიზანია რომ ჩვენ შემოვიერთოთ ეს შეიძლება პირდაპირ კოოპერატივი არ იყოს, უბრალოდ ფერმერთა გაერთიანება იყოს და ამას შესაძლებელია დაერქვას ამხანაგობა და ასე შემდეგ. კოოპერატივების სააგენტო მიმდინარე წელს გორში გეგმავს და აშენებულია ფაქტიურად საწარმო, რომელიც სამომავლოდ ექსპორტზე იქნება ორიენტირებული. მე ამის შესახებ ვერაფერს ვერ გეტყვით, როგორ წარიმართება ეს, იმიტომ რომ ეს ძალიან რთული პროცესია. კოოპერატივი არის დიდი ფერმერთა გაერთიანება, სადაც სხვადასხვა მეფუტკრეები არიან და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ესე დაგვეწყო, ქვემოდან დაგვეწყო და 2-3 და ეტაპობრივად შემოგვეერთებინა მეფუტკრეები, რადგან ამას ჭირდება განსაკუთრებული ცოდნა და განსაკუთრებული მიდგომა. ჩვენ ჩვენი მენეჯმენტით მუშაობთ. ჩვენ გვინდა რომ ყველა საფუტკრე ჩვენი მენეჯმენტით გადავიდე. შეიძლება თავიანთი მიდგომები გქონდეთ მეფუტკრეებს, თუ ჩვენ მიდგომებთან ეს იქნება ურთიერთდამხმარებაში, ჩვენ პრობლემა არ აქვს ყველასთან ხელი გაწვდილი ყველა მეფუტკრესთან რომ გაერთიანდნენ ჩვენთან. ის შეფუთო რომელსაც ეხა ჩვენი მაყურებელი ნახავს აი ასეთი ფორმით, ეს არის ღლონტების თაფლი წაბლისგან დამზადებული და ეს არის აკაციის თაფლი. აი ზუსტად ასეთი ფორმით გადის ევროპულ ბაზარზე თუ ჭირდება განსხვავებული შეფუთვა და განსხვავებული მომზადება. შიდა ბაზრისთვის გამზადებული პროდუქცია 100%-ით იგივეა, რაც იყიდება ევროპულ ბაზარზე. ეს არის შიდა ქსელისთვის, როგორც მოგახსენეთ, თაფლის სახელით გადის ევროპაში თაფლი, ანუ სამინისტროს მიერ შექმნილ ბრენდში. საქართველოში ანუ რა ქსელში ხარ წარმოდგენილი თუ ინდივიდუალურად ხდება მოლაპარაკება მასში? სხვა მეფუტკრეებთან შედარებით რო პრიორიტეტი არ მომიწევს და რეკლამირება არ გაუწევს, სხვადასხვა ქსელში არის ჩვენი თაფლი და რა ვიცი, ასე თუ ისე მოცემულობა არის თუ არა ქსელურ მაღაზიებში? არის, ქსელურ მაღაზიებში არის. ხო, იმიტომ რომ რაღაც პრობლემები არის ხოლმე, რასაც ქსელურ მაღაზიებთან მიდის მოლაპარაკება ადგილობრივი წარმოებლების მიმდინარე ეტაპზე არის რამოდენიმე ქსელი, სადაც შემოთავაზება ძალიან რთულად დასალაგებელია, იმიტომ რომ იქ სხვადასხვა საკითხებია, ფინანსური გასარკვევი და ამიტომ ვცდილობთ ისეთ ქსელებთან არ დავიჭროთ ურთიერთობა, სადაც ეს გართულებია. ამ ყველაფრის მენეჯმენტს თქვენ აკეთებთ? ჩემს შემთხვევაში, ღლონტების თაფლის შემთხვევაში, მამაჩემი არის ძირითადი, ვინც დირექტორია საფუტკრე მეურნეობის, ჩემი და არის, რომელიც ბრენდირებაში მეხმარება და რეალიზაციაში მეხმარება. მე კიდე როგორც მეფუტკრეობაში ვარ ჩართული, ასე თაფლის რეალიზაციაში და საერთოდ მთელი ოჯახი ფაქტობრივად მთელი ოჯახი მუშაობთ ამ ბრენდზე და საერთოდ რამდენად გაქვთ საკმარის მოცულობები, რომ ერთის მხრივ ქართულ ბაზარზე მithumetes აგრძელებთ საუბრებს სხვადასხვა ქსელურ მარკეტებთან,
რომ კიდევ მეტგან შეიტანოთ და მეორე მხრივ ევროპული ბაზრისგან არსებობს ისეთი მაღალი მოცულობების მოთხოვნა, როგორც არის 80 ტონა, ჯერ 1 ტონა ხო გატანილი და მხოლოდ გერმანიაში კიდევ დამატების 79 ტონის ინტერესი არსებობს. აი რა მოცულობები შეიძლება 1 ტონაზე უფრო მეტია გატანილი, ახლა გამზადებული პროდუქცია, რომელიც რამოდენიმე დღეში კიდე გაიგზავნება. რაც შეეხება პროდუქციის რაოდენობას ამ წელს ვაპირებთ მიმდინარე წელს დაახლოებით 10 ტონამდე უნდა გავიდეს ესე გეგმავთ მიმდინარე წელს ჩემ მეურნეობაში კონკრეტულად დაახლოებით გეგმავთ ნახევარ პროდუქცია უკვე აღებული გვაქვს დაახლოებით 10-12 ტონა პროდუქცია გვექნება მიმდინარე წელს ასევე ჩემ პარტნიორს რომელიც რაჭიდან არის წარმომადგენელი დაახლოებით 15-20 ტონა პროდუქცია იმათ ექნებათ პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ჩვენი პროდუქცია გავა, როგორც შიდა ბაზარში იქნება, შიდა ქსელში იქნება, ასევე საექსპორტებ და ამიტომაც ვცდილობდა მოლაპარაკებები გვაქვს სხვადასხვა მეფუტკრეებთან, რომ გაერთიანდნენ ჩვენთან და თუ იმ სტანდარტით იხელმძღვანელებენ რა მითითება ჩვენგან იქნება და ანუ ჩვენგან მითითება არ არის, ეს არის ევროპული ბაზრის და ჩვენი შიდა სტანდარტის სურსათის უნებლობაც ფაქტიურად იგივე მოთხოვნებია. თუ დააკმაყოფილებთ სურსათის უნებლობას და გაითვალისწინებთ იმ მოთხოვნებს, რაც სურსათის უნებლობას აქვს, მერწმუნეთ, რომ ევროპის ბაზარზე არის ძალიან მარტივი. ხო, მაგრამ ადგილობრივ ბაზარზე რა ხდება ეს რომ ვთქვათ, გარდა ევროპული ბაზრის ადგილობრივ ბაზარი ცხადია რომ საინტერესოა, ხო, მაგაც ყიდით და პოზიციონირებთ. ძალიან არ ვიცი, სანდოობა როგორია მოხმარებელში, გამომდინარე იქიდან რომ ბევრი შეიძლება არა, მაგრამ საკმაოდ დიდი რაოდენობის ფალსიფიცირებული თაფლი ხდება ბაზარზე. როგორ შეიძლება გავარჩიოთ, როგორ არიდებენ ისინი თავს სუხეცუნებლობის სტანდარტების გავლას და შემდეგ ეს არის თუ არა გამოწვევა დღეს თქვენთვის, ვინც ნატურალ თავს აწარმოებთ. კი ბატონო, ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის ქართული მეფუტკრეობისთვის, რომ დიდი რაოდენობით ფალსიფიცირებული თაფლი იყიდება ბაზარზე. იმ ადგილებში, სადაც ოფიციალურად არ არის თაფლი შესული და ეს შესაძლებელია იყოს სხვადასხვა ტრასები, გზები და ასე შემდეგ, იყიდება თაფლი, აქ სურსათის უნებლობას არ აქვს უფლება კანონით, რომ მივიდეს და ის თაფლი შეამოწმოს. ეს სხვა მიმართულება და სხვა სამინისტროს პრეროგატივა არის და ამიტომ არის რთული, რომ ძირითადი სეგმენტი რაც ტურისტების სეგმენტს გულისხმობ აქ ფაქტიურად ვერ ვარეგულირებთ აქ ფალსიფიცირებული არის თუ არა თაფლი. მეორე პრობლემა ის შიდა ბაზარზე რეალიზაცია რა თქმა უნდა პრობლემურია მეფუტკრეებისთვის და ბოლო 3 წლის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში ფაქტიურად თაფლი არ გაყიდულა. ეს იქიდან გამომდინარე, რომ ძირითადი მომხმარებელი დასავლეთ საქართველოს წაბლის თაფლის იყო თურქეთის ბაზარი. და ბოლო 3 წელია ჩაიკეტა ეს ბაზარი და ფაქტიურად ეს ფერმერები ვეღარ ახერხებენ ამ პროდუქციის რეალიზებას. ანუ ბოლო 3 წლის პროდუქცია დასაწყობებულია და ამის რეალიზაცია ვერ ხდება. და ამიტომ არის სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი ამ მეფუტკრეებს შეუწყოს სხვა საექსპორტო ბაზრებში ხელი და ეს ეტაპობრივად უნდა მოხდეს. ძალიან კარგია რომ ხდება ლაბორატორიული ანალიზების გაკეთება უსასყიდლოდ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და პირველი ნაბიჯი გადაიდგა ამ მიმართულებით და სურსათის უნებლობას სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროს აკეთებს, მაგრამ აქ არის მეორე ნაბიჯი, რომ ჩამოვიდა დადებითი პასუხი, მოდი იმ ფერმერებს მაინც შეუწყოთ ხელი და გავიტანოთ იმათი პროდუქცია ან ევროპის ბაზარზე, ან შიდა ბაზარზე, ან დავეხმაროთ ბრენდირებაში. აი ზუსტად აქ არის პრობლემა, რომ ეხლა უკვე ვიცით რა პრობლემა გვაქვს, ვიცით რა პრობლემა დგას ჩვენ წინაშე და რა სირთულეები უნდა გადავალ ეხლა ამის გადაჭრის გზებია მნიშვნელოვანი. ფერმერების ცოდნის ამაღლების გზებია გადასაჭრელი და ბევრი საგანმანათლებლო ტრენინგი თუ შეხვედრა უნდა ჩატარდეს ამასთან მიმართებაში, რომ ქართული თაფლი ასე თუ ისე გავიდეს ბაზარზე. და მithmetes, როცა ასეთი კარგი მაგალითები გვაქვს, მათ შორის თაფლის სახით, ძალიან დიდი მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან და წარმატებას გისურვებთ, იმიტომ რომ ასეთი მაგალითები რომელსაც ახლა თქვენ წარმოადგენთ ჯერ ნატურალთან ერთად, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე ევროპული ბაზრისათვის მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ერთეული ან ათეული თუნდაც მეფუტკრისათვის, არამედ მთლიანად ქვეყნისათვის და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი შემოგემატებათ, მათ შორის იმ საწარმოს შექმნის ნაწილში, რომელიც უზრუნველყოფს ევროპული მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ვახტანგ ხულონს ხონდების თაფლის დირექტორის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში ეს
აკაციის თაფლია, სწორედ მის კომპანიის მიერ დამზადებული წარმატებები მას და წარმატებები ქართულ თაფლს, არა მხოლოდ ევროპულ ბაზარზე. ახლა სანამ რეკლამაზე გავალთ, ჰოლივუდში ვინაცვლებთ, ჰოლივუდი საქართველოში და ქართულები ჰოლივუდში, აი ასეთი არის ბოლო დროის ტენდენცია. ამერიკული მოგზაურობის შემდეგ ნინი ლონგურაშვილმა ჰოლივუდური ამბების ძიება უკვე სამშობლოში გააგრძელა და ქართული მსახიობი დიდი ამერიკული კინოინდუსტრიიდან საქართველოშიც გამოიჭირა. ეს თემა მელიქიძეა, ქართული მსახიობი, რომელიც მსოფლიოში წამყვანი და კინოინდუსტრიისათვის ნომერ 1 ვებგვერდზე, IMDb-ზე საკუთარი ვებგვერდით არის უკვე წარმოდგენილი. საქართველოსთან ბელგიაში, ბელგიიდან ჰოლივუდში სერიალები, ფილმები და გზა წითელ ხალიჩაზე. თემა მელიქიძე BMG-ის ობიექტივში. Can I use the gun? No. Let me use it. We're killing them all. We're killing them all. Go fuck them up. ჰოლივუდიდან დროებით დაბრუნებულ ქართულ მსახიობს სამშობლოში ვხვდებით. თემა მელიქიძე 28 წლის. მისი ნამდვილი ჰოლივუდური ცხოვრება ფილმ პატრიოტთა დღიდან იწყება, სადაც ის მთავარი ტერორისტის როლს ასრულებს. კარიერის დასაწყისშივე არტისტი ოსკაროსან მსახიობებს JK Simmons, Mark Wahlberg და Michelle Monaghan-ს უწევს პარტნიორობას. საქართველოს თემამ 1998 წელს დატოვა. ცხოვრება ბელგიაში და კარიერა ლოს-ანჯელესში გააგრძელა. მე უფრო მაინც 35mm ფილმ მიყვარს დიდკი ეკრანზე Quentin Tarantino ეგეთი სტილის ფილმი და ნუ ახალი დროა რა ახალი დრო ახლა აი შედარებით 2012-ში ჩავედი ამერიკაში და ახლა 2019-ში სულ სხვანაირად არის ის ინდუსტრია ძალიან სწრაფად ხდება ყველაფერი არასდროს არ მქონდა გარანტია რომ ეს პატრიოტთა დღეში მოხდებოდი ესეთ სერიოზულ მსახიობებთან ერთად მექნებოდა შანსი ეგრე სწრაფად რომ მემუშავა და რო ჩავედი ლოს-ანჯელესში და რომ ნახე რამდენი მსახიობია და რამდენი რამაგარი კონკურენცია ვიზენი რომ აი კარგად ვზნობდი მაინც თავს და ვიცოდი რომ აი აქ უნდა ყოფილიყავი შემდეგ იყო წითელი ხალიჩა, ბევრი ფოტო, შეხვედრა ფანებთან და აქედან დაიწყო მისი ჰოლივუდური ცხოვრებაც. ყველა სტუდია, რომელიც კინოს აკეთებს, თემოსთვის მათთან მუშაობა ყოველი წინ გადადგმული ნაბიჯია. მოსწონს ყველასთან თანამშრომლობა, მაგრამ ძირითადი სამიზნე და სტუდია, რომელსაც გამოარჩევს მაინც ერთ-ერთი უძველესი Paramount Pictures-ია. მე დარწმუნებული ვიყავი, რომ ეგეთ წარმატებას მივაღწევდი, მაგრამ არ ვიცოდი რამდენ ხანში. და ეგრე სწრაფად რომ მოხდა, ვიცოდი რომ აი რაც ვიშრომე და რაც ძნელი მომენტები მქონდა ცხოვრებაში და რაც რავი აი რასაც გადავანაბიჯე საჭირო იყო 28 წლის თემოს წარმატებული გზა გრძელდება. წინ ბევრი გადაღება ელის. ერთ-ერთი მიზანი, რომელიც ქართველმა ჰოლივუდში მიზნად დაისახა, ეს საქართველოს გაცნობაა. საქართველოში ისეთი ბუნება გვაქვს და ისეთი ისტორია გვაქვს, რომ ახლა აი თქვათ Game of Thrones ძალიან პოპულარულია. აი ეგეთი სცენარიო ჩვენ გვაქვს საქართველოში. ჰოლივუდში იმდენ ფულს კარგავენ, მაგ production designers-ი ყველაფერს აშენებენ, აქ გვაქვს. და ახლა მაგის ის გვინდა, რომ ეგ თვითონ ჰოლივუდში ვანახოთ. მისთვის მნიშვნელოვანია მშობლიური ქვეყნით ჰოლივუდი დაინტერესდეს. ეროვნული ვალუტის კურსი, ბოლოდროინდელი მაკროეკონომიკური ტენდენციები, ინფლაცია და მისი პროგნოზი, დედოლარიზაციის პოლიტიკა და საბანკო რეგულაციები. ამ თემებზე რამდენიმე დღის წინ ბიზნეს გაერთიანებების ინიციატივით ამ წევრი კომპანიების წარმომადგენლები ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტს არჩილ მესტურიშვილს შეხვდნენ. ამ შეხვედრის მიზეზი მარტივი იყო, ლარის კურსის არასტაბილურობა, ბიზნესის გრძელვადიანი აქტივობის სწორად დაგეგმვაში ხელი შემშლელი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ჭყონია BMG-სთან საუბარში ამბობს, რომ ფორვარდული გარიგებების დაწყების შესახებ ეროვნულმა ბანკმა მათ რეკომენდაცია ბიზნესთან 1 წლის წინათ გამართულ შეხვედრაზე მისცა. ქართულ კერძო სექტორში ფორვარდების პრაქტიკა გავრცელებული არაა. ჭყონიას თქმით, დღეს მცირე და საშუალო ზომის ბიზნესს ასეთი კონტრაქტების დადებისთვის საჭირო რესურსი არ გააჩნია. სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ თემებზე საუბარს. ჭყონია დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი, ლევან სილაგავამ წარმოებულთა ფედერაციის პრეზიდენტი არიან ჩვენი სტუმრები. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ბოლოს შეხვედრაზე ბატონ ლევან, რომელსაც თქვენ ესწრებოდით, რა თემებზე იყო საუბარი? ანამ ჩამოთვალა თემები ბევრი, მაგრამ ძირითადი რასაც შეეხეთ ლარის კურსთან დაკავშირებით არჩილ მესტურიშვილმა გაკითხათ.
კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მქონდა შეხვედრა, ჩვენ ბიზნეს გაერთიანებები ვიყავით შეკრებილი, სხვათა შორის ეს არის ძალიან კარგი ფორმატი. დაახლოებით 10 ბიზნეს გაერთიანება რაღაც საკითხების ირგვლივ ყოველთვის ვიკრიბებით და გამოვდივართ ან განცხადებით ან ჩანიხედვით. და ნუ ერთ-ერთი ეს თემა, რომელიც აქტუალური იყო, მქონდა შეხვედრა არჩილ მესტურიშვილთან და თემებზე იყო ლაპარაკი შესაბამისად ბიზნესს ყოველთვის აინტერესებს კურსის სტაბილურობა, იქიდან გამომდინარე რომ დაგეგმა არის საჭირო ბიზნესის, ანუ შესაბამისად იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა ვართ, როდესაც თქვათ პროდუქცია შემოგვაქვს იმპორტირებული ან რაღაც ნედლეული შემოგვაქვს ასევე იმპორტირებული ადგილობრივი წარმოებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვნახეთ ურთიერთგასვლას საერთოდ ძალიან კარგი შეხვედრა იყო პრინციპში რა, იმიტომ რომ ძალიან კარგია კომუნიკაცია და ვიცოდეთ პირველ წყაროდან რა ხდება. იქ გამოიკვეთა ორი საკითხი ამ სავალუტო რყევებთან მიმართებაში, ანუ ჩვენ ვიცით რომ ძირითადად ვალუტის რეზერვების ხარჯვის თემასთან ძალიან ბევრი კითხვები არის და საკითხები არის შემდეგი რომ როდესაც საგარეო შოკებთან არის დაკავშირებული ეს სავალუტო რყევები, მაშინ თქვათ რეკომენდაცია თვითონ ეროვნული ბანკის რომ არ გამოიყენოს სავალუტო რყევების დროს თვითონ ეს რეზერვები. რეზერვების გამოყენება ხდება მაშინ, როდესაც ეს დამოკიდებული არის ლიკვიდურობასთან. შესაბამისად ეს არის გარკვეული სიგნალები იმისათვის რომ ჩვენ რაღაც ორიენტირები დავიჭიროთ იმასთან მიმართებაში შოკები საგარეო შოკები იქნება თუ ლიკვიდურობასთან დაკავშირებით. თუ მოყვანილი იყო 2014-15 წლის მაგალითი, როდესაც თქვათ საგარეო შოკების სერიოზული პრობლემა იყო, ნუ მაშინ იყო რუსეთ-უკრაინის ომი, იყო ლირის გაუფასურება აგრეთვე თურქეთში პრობლემებთან მიმართებაში და შესაბამისად ამ დროს არ იყო გამოყენებული შესაბამისად ეს ორი რამდენად მარტივი არის ბიზნესისთვის ამ რეკომენდაციების გათვალისწინება და რჩევების მიღმა ბიზნესი თავადაც ინფორმირებულია ხო სად როგორ უნდა გააკეთოს არჩევანი. რატო ვერ ახერხებს მაშინ ბიზნესი რომ მიყვეს ამ რჩევებს ან თუნდაც მიყვეს იმ თეორიას რომელიც მათ უკეთესად ამყოფა. ანა ზუსტად ეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ეს კითხვა დავსვი მეც დავსვი პირადად ეს კითხვა რომ ჩვენ გვჭირდება რაღაც ორიენტირები იმისათვის რომ სანამდე შეიძლება გაგრძელდეს ლარის კურსის დოლართან მიმართებაში გაუფასურება, იქიდან გამომდინარე რომ ბიზნესისთვის უფრო მეტად შოკურია ის რომ თქვათ მოლოდინი არ აქვს და სანამდე გაგრძელდება ეს და უფრო თქვათ გეგმიური იქნება ის რომ თუნდაც გაუფასურება ვიცოდეთ, მაგრამ სანამდე ამან გადავიტანთ თქვათ ეგრეთ წოდებულ საშუალო შეწონილ ფასებად. შესაბამისად, ნუ ამაზე ესეთი ერთგვაროვანი პასუხი არის, იმიტომ რომ ცურავ გასვით რეჟიმში. ამაზე თვითონ ესეთი გადამწყვეტი პასუხი ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ ესეთი ორიენტირები აქტიურად მათ რო განაცხადონ შეიძლება კიდე მეტი შოკი მიიღონ, ანუ რო თქვან რომ ეხლა გაჩერდება, ან ეხლა დაიწყება, ანუ გაგრძელდება უფრო სწორედ. შესაბამისად შემოთავაზებული არის მექანიზმები, რომელიც ჩვენთვის ისედაც ცნობილი იყო, ეს ეჯირების მექანიზმები არის და ეს არის ფორვარდული მექანიზმები. ჩვენ იდეაში ასევე წარმოქმნილი იყო საკმაოდ საინტერესო სტატისტიკა იმასთან მიმართებაში, რომ შემოსავალი და აღებული სესხების პროცენტულობა. ანუ შემოსავალი ლარებში არის საკმაოდ მაღალი და აღებული სესხების პროცენტულობა უცხოურ ვალუტაში არის საკმაოდ მაღალი. ეს საკმაოდ დისბალანსი იწვევს. ნუ აქ ალბათ უფრო მეტი არის სამუშაო თუნდაც ეროვნული ბანკის და ბანკების მიერ უფრო აქედან მიმართულებაში, აქედან მიმართულებით დასმული იყო რამოდენიმე კითხვა, რამოდენიმე სხვადასხვა კომპანიის მიერ, რომ ლართან მიმართებაში როგორ შეიძლება ამის გაზრდა და ნუ პლუს კიდე იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ბუნებრივი ჰეჯირების მექანიზმი ძირითადად ეს არის, რომ ლარში აღებული სესხი იყოს უფრო მეტი. ნუ ძირითადად ამ მიმართულებებზე იყო აქ ლაპარაკი და ეს შემოთავაზებული მექანიზმები, რომელიც ჩვენთვის ისედაც ცნობილია, თქვა დიდი კომპანიებისთვის, მაგრამ საშუალო და მცირესთვის ეს შეიძლება არ იყოს მისაღები, იმითიდან გამომდინარე თქვენ აღნიშნეთ და იოამაც აღნიშნა, რომ ეს სპილოადი რესურსი ამას შეიძლება დიდად არ იყოს. თავშეერების სესხებთან ახლა გუშინ იყო ბოლო ინფორმაცია 11.62 იყო ბიზნეს სესხების პროცენტი, ნუ ეგეც არის, რომ ლარში სესხი ხელმძღვანელობას ნაკლებია და დოლარში
დოლარში და ევროში არის 6-დან სადღაც 8%. ხო, ევროპას დაბადებს და თქვენის ნებართვით აქ თანაწამყვანის ამპლუაში მიწევს ხოლმე ყოფნა და ერთ კითხვას მე დავუსვა ბატონ ლევანს, იმიტომ რომ მე 1 წლის წინ ვიყავი და უბრალოდ არ ჩავთვალე საჭირო წავსულიყავი, იმიტომ რომ იგივე ლამაზ დიაგრამებს ნახავდით და ვიცოდი რამე დგომაც ხონდა და დამიდასტურეს კიდევაც. ერთ კითხვაზე მაინც რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო თქვა თქვენთვის რომ ბიზნესი როგორ განავითაროთ და როგორ დაგეგმოთ გრძელვადიან პერსპექტივაში, იმიტომ რომ მე მახსოვს ერთ-ერთ ჩემ კომენტარზე მთავრობის ხელმძღვანელმა მოაყოლა ესეთი კომენტარი, რომ ის ბიზნესი არ არის, ვინც მოკლევადენში გეგმავს და დაგეგმოს გრძელვადენში. რა მე მიიღეთ ისეთი პასუხი, რომ ბიზნეს შეეძლო გრძელვადიან პერსპექტივაში დაეგეგმა თავის საქმიანობა, იმიტომ რომ წერან სწორად აღნიშნე ლევან, არა მარტო იმპორტირებული, არამედ წარმოებლები ყველა ნედლეული შემოდის იმპორტირებული აბსოლუტურად. ხო 99%-ის 1% არ შეიძლება რაღაც იყოს. აი მოდი ვთქვათ, რა პასუხი მივიღეთ გრძელვადენ შეძლებენ დაგეგმოს. ანუ იმ პასუხების შემდეგ იცი რა გივა როგორ გამოცდილი ადამიანი. კი ბატონო, იცი რა, ესეთი რაღაცა არის, რომ თვითონ რისკი ყოველთვის არის ბიზნესის. შესაბამისად, აი ესეთი დაგეგმვის და ესეთი რეცეპტი ჩვენ ვერ მივიღეთ. ნუ მივიდეთ ის, რომ უფრო გაგვიმყარდა ის რჩევა მაინც მიიღეთ ისეთი გრძელვადენი, იმიტომ რომ ფორვარდული გარიგებას ჰეჯი და ასეც არის საუბარი. ეს არის თქვათ ორთვიანი ხო 2 თვით 3 თვით მეტი არავინ არ მოგცემს ანუ ფორვარდულ გარიგებაზე არც ერთი ბანკი არ წამოვა და აქ არის მაღალ პროცენტებზე წერა რაც ისაუბრე რომ თქვათ 10% არის თითქმის ანუ წვრილ და საშუალო ბიზნეს წვდომა არა აქ და შარშან რა პასუხი მივიღეთ გეტყვით რომ ნავთობ კომპანიებმა ფორვარდული გარიგებები დადეს საკმაოდ მაღალი მე ზუსტად არ მახსოვს პლატზე უნდა გაძვირებულიყო თუ აქციზის გადასახადი აღარ მახსოვს რაღაც მიზეზის და გამო და ამან გამოიწვია ყევა თურმე ქვეყანაში ფორვარდულმა გარიგებმა და მეუბნებ ამდენ თქვენს ფორვარდული გარიგება და მცირე და საშუალო ბიზნეს ამის საშუალება არ აქვს მინდა მოგმართო ხა მე რამდენჯერ უნდა ვილაპარაკო ეთერით რომ მცირე და საშუალო ბიზნეს თუ არის თქვენთვის თავარი ძვირფასო მთავრობა რომელიც გიხდით თქვენ ფულს თავის გადასახადებით მათ ექნებათ საკმაოდ სერიოზული პრობლემები მესმის რომ ცხვილი ბიზნესისთვის შედარებით ადვილია და რაღაცას გეგმავენ ფორვარდული გარიგებებით მაგრამ ჩვენთვის ეს ნუ ხა ჯერ 2-3 თვიანი არაფერს არ იძლევა აბსოლუტურად იმიტომ რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ვერაფერს ვერ დაგეგმავდა ეს ჩვენთვის თქვა ის ვარაუდები რასაც ეროვნული ბანკი გვეუბნება რომ აი ესე გააკეთეთ თუ ისე გააკეთეთ არასწორია და ამის ახლა როდესაც საუბრობენ ექსპერტების არაკომპეტენტურ განცხადებაზე და პანიკას იწვევს თვლი რომ ახლა როდესაც თავრობა მაღალ დონეზე დგას ექსპერტების მიერ გაკეთებულმა განცხადებებმა პანიკა არ უნდა გამოიწვიოს და ის ძალა უნდა კონდეს და ის რესურსი რომ ისეთი პასუხი გაცეს ექსპერტების მიერ გაკეთებულ განცხადებებს რომ პანიკა არ გამოიწვიოს მაგრამ მოდი ახლა მაშინ მეგეთქვით მეორეს როდესაც საუბრობთ 200-დან 300 მილიონ დოლარამდე იყო საუბარი, თქვა დანაკარგი ნახა ქვეყანამ, მას შემდეგ რაც რუსეთმა გამოგვიცხადა ნაწილობრივ ემბარგო. აი ნახეთ, მოდი ხა ესე დავიწყოთ საუბარი ხა. აი რა თქმა უნდა, პანიკის მომცველი არის თვითონ უკვე ეს განცხადება. 200 და 300 მილიონ შორის ხალხი 100 მილიონი არის. ან ყوار ვლაპარაკობთ 1 მილიონზე, კაი შეიძლება შეიძლება ხა ესეთი არაკომპეტენტური განცხადება მგონია ვიდრე თქვათ ექსპერტების მიერ გაკეთებული ვარაუდი თქვათ ზოგადად რასაც იძახიან ამიტომ პირიქით უფრო ფაქიზად უნდა მოეკიდონ და ხა თუ ესეთი შოკი არის და უცებ მომენტალური შოკი ვარდება პირიქით მაგ შემთხვევაში უფრო მყარად უნდა იდგეს როგორც ეროვნული ბანკი და მთავრობა და ერთობლივად უნდა იმუშაონ და ერთობლივი განცხადება უნდა გააკეთონ თქვენ ბოლოს გინახეთ კობაგურენტაძის განცხადება გაკეთებული არაერთ ბიზნეს ასოციაციას გაგვიკეთებია განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ მართლა რომ რაღაცა გარკვეული შოკი იყო და ხალხი იყო პანიკაში და ეს განცხადებები დაემატა მათ პერიოდში ეროვნული ბანკი ყიდულობდა დოლარს ანუ აი მოცულობითი განცხადება გაავრცელა კომენტარად იმ განცხადების სრული თქვა ჩინარის ბატონი კოპესგან ეს ნამდვილად ვერბალურად არ მოხსნია მაგრამ იყოს მოცულობითი განცხადება ძალიან ბევრი მიმართულებით სწორედ ამ ტურისტულ ემბარგოსთან დაკავშირებით მაგრამ მე მეკითხოთ აი ეს არგუმენტები ალბათ იყო ასოციაციების მხრიდან ფიქსირებული ეროვნულ ბანკში ამაზე საპასუხო რა მოისმინეთ ამ შეხვედრაზე? იცით რა, ეროვნულ ბანკს არის ერთი მიზნობრივი მიმართულება, ეს არის ინფლაცია, ანუ ინფლაციის თემა იყო. რამოდენი წლის განმავლობაში მათ ჰქონდათ ვალდებულება სავალუტო კურსთან მიმართებაში, თქვათ, თავიანთი რეაქციები გაეკეთებია, თუმცა ეს ახლა არა აქვს, ანუ ფასებთან მიმართებაში აქვს ძირითადად თავისი ორიენტირი გაკეთებული. შესაბამისად, ნუ ამ მიმართულებით უფრო მიდიან და აქედან უყურებენ, თქვათ, თავიანთი მიზნობრიობას, ნუ კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ნუ გარეშოკები თუ არის ისინი რეზერვებს არ გაყიდიან და ახლობით ეს სქემა არის, ლიკვიდურობის პრობლემა უნდა იყოს, რომ თქვათ, მაშინ მოხდეს გაყიდვა რეზერვ
რეზერვების, უბრალოდ რეზერვების არსებობა, მათი თქმით არის ეს, რომ იყოს სტაბილურობა საგარეო ასე ვთქვათ რეიტინგებში, რომლებსაც უყურებს ინვესტორები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ მეტი კომუნიკაცია საჭირო, რა თქმა უნდა არის, ივასთან მექნება იგივე ვთქვათ, იმიტომ რომ იმპორტიორებს შესთავაზეს ეგეთი სქემა და ალბათ მათაც შესთავაზეს, ანუ ლარში აღება მათი უფრო რეკომენდაცია არის ლარში აღება სესხის, შემდეგ დოლარის ყიდვა, პროდუქციის შემოტანა, ლარში ამონაგები და ბევრი ოპერაცია ლარშია და შესაბამისად ნაკლები რისკი არისო. თუმცა ამასთან მიმართებაში ალბათ მეტი კომუნიკაცია ჭირდება. რა თქმა უნდა, არა, მე გეუბნებით, რაც ეს არის და თვითონ მათ პრეზენტაციაში ეს დევს და გამოქვეყნებულია ეროვნული ბანკის საიტზე. შესაბამისად, ამასთან მიმართულებაში ეს იყო ჩვენი პირველი ასეთი დიდი შეხვედრა. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ამასთან მიმართულებით კითხვითი ნიშნები და შესაბამისად ჩვენ დავგეგმეთ კიდე შემდგომი შეხვედრები. იმიტომ რომ მაკროეკონომიკური პარამეტრები იქნა ძირითადად წარმოდგენილი. ანუ ძირითადად ის საკითხები იქნა წარმოდგენილი, რომელიც შეიძლება ყველა ბიზნესისთვის არ იყოს თქვა ჩავწდომა შით არც სწორი და არც არის საჭირო. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ჩვენ გვჭირდება უფრო კონკრეტული პრეზენტაციები, უფრო კონკრეტული რაღაც ურთიერთობები და კომუნიკაციის მეტი აქტიურობა. იქ არის მოცემული, რომ თვითონ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი წელიწადში 4-ჯერ გამოდის ხოლმე თავისი ანგარიშით, შემდეგ არის 8 გამოსვლა კიდე თვითონ ეროვნული ბანკის ანგარიშების მიმართ, აპრილში კიდე არის თქვა ერთი წლიური შეჯამება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა შუაში აუცილებლად უნდა იყოს კომუნიკაცია იმასთან მიმართებაში გარკვეულ პერიოდში ხდება როგორც გარეშოკები, ისე ხდება გარკვეული შიდა პროცესები, რომელთან მიმართებაში ორიენტირები უნდა აუცილებლად დავიჭიროთ ჩვენ. და ზუსტად ეს არის, რომ აი დაბნეულობას როდესაც იწვევს, მაშინ არის უფრო გარეშოკები შიდა შოკებში გადმოდის, მოლოდინებში გადადის და შესაბამისად ეს არის პრობლემა. თორე ჰეჯირების მექანიზმები გასაგებია ჩვენთვის და უფრო ღრმად ჩავწვდებით ამას, შემოთავაზებთ და ღრმად განვიხილავთ, თუმცა თემა არის ის, რომ ჩვენ გვჭირდება უფრო სწორად დალაგება მათთან ერთად, რასაც ისინი ჩვენ გვთავაზობთ. კომუნიკაციაზე როცა არის საუბარი, კი ნამდვილად ესე არის, რომ რაღაც ის დაგეგმილი წელიწადში 2-ჯერ იქნება თუ 5-ჯერ იქნება, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი და სწორედ იმ დროს, როდესაც თქვა, გარე ფაქტორებიდან ვიღებთ შოკს თუ რაღაც შიდა ფაქტორებიდან უნდა გამოვიდეს და განცხადება გააკეთოს და ხა ფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის იგივე გავიგე, რომ ცალკე მოქმედებს სახელმწიფო, ხო, ცალკე არის ეკონომიკური გუნდი, მაგრამ როდესაც ხედავენ, რომ პრობლემა ქვეყანაში არის პრობლემა არის ბიზნეს, რომელიც ავსებს ბიუჯეტს, ხო, შეიძლება რომ გამოვიდნენ და რაღაც ერთობლივი განცხადება გააკეთონ ის რომ ეს არის მოკლევადიანი, ეს უბრალოდ ან განცხადება საერთოდ არ გააკეთონ იმასთან, როგორც წეღან აღნიშნე, რომ 200 და 300 მილიონს დავკარგავთ და ამიტომ შეეგუეთ ეხლა, რომ ლარი ფუჭდება, ანუ არ შეიძლება ესეთი განცხადების გაკეთება. ნებისმიერ ბიზნეს გავიგე, რომ კარგი არის ლარში სესხის აღება, მაგრამ აღნიშნეთ, ხო, ანუ პროცენტი არის საკმაოდ მაღალი ხა. 4 და 5% შეიძლება საბოლოო ჯამში მოგებაც არ დარჩეს კომპანიებს და ხა, როდესაც ამხელა სხვაობაზე არის ლაპარაკი, ძალიან რთულია, ამიტომ ერთობლივად განცხადება უნდა აკეთოს და რა თქმა უნდა, აქ ხა მე ერთი რაშიც ვეთანხმები ეროვნულ ბანკს, ეს არის რომ მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ ეკონომიკა იყოს ძლიერი. რა თქმა უნდა, ხა ხელოვნური ჩარევები მათი მხრიდან არ უნდა იყოს და ეს ყოველწუთიერად არ უნდა მოხდეს, მაგრამ იმ დროს, როდესაც არის გარკვეული პანიკები, ვთვლი რომ უცხოური ვალუტა კი არ უნდა შეიზღიდოს, რაღაცა პერიოდში უნდა გამოარდოს და აჩვენოს, რომ ეს უბრალოდ პანიკაა და პირიქით პრობლემა შეგექმნება. თუმცა ამ პანიკურ სიტუაციებში, მათ შორის იმ განცხადებაში, რომელიც აღარ მოხსენა, ეროვნული ბანკი განმარტავს, რომ თუ კი იქნებოდა რეზერვები გამოტანილი ბაზარზე, ეს პირიქით გადაავადებდა ლარის გაუფასურებას და კიდევ უფრო გაახანგრძლებდა ლარის არასტაბილურობას. ეროვნული ბანკი მაშინ ახლა თუ მთავრობა მეუბნება, ეს არის მოკლევადიანი და პრობლემა ამაში არ არის და დასტაბილურდება, ხო, განცხადებები გაზაფხულიდან უყურებთ ამას და ეს მოკლევადაც მეუბნებიან, ამიტომ თუ არის მოკლევადიანზე საუბარი, კეთილი იქნებოდა ეროვნულმა ბანკმა და დაეხმაროს იმ კომპანიებს, ვისაც ვალდებულებები აქვს დასასრულებელი და გარდა ამისა აპრილის ბოლოდან უყურებთ ეროვნული ვალუტის გაუფასურებას და ჩვენ დავსვით საკითხი, რომ რაზეა დაგეგმილი ბიუჯეტი, ანუ რა კურსზეა დაგეგმილი ბიუჯეტი, თუ არის ეს ორიენტირი, ანუ ბიზნესისთვის, რომ რა ნიშნულია დაგეგმილი ბიუჯეტი. შესაბამისად, მათ ესეთი ორიენტირად ამის აღება არ ვირჩიეს, იმიტომ რომ
ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ქვეყანა, რომელსაც მცირე ეკონომიკა გვაქვს და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, იგივე საგარეო შოკი და სხვადასხვა პრობლემები შეიძლება ჩვენთან აისახოს და მათ შეიძლება ფორვარდებს, ხო? უნდა დავასრულოთ და ეს ხელშეშ საინტერესო თემა, რომელსაც თავისუფლად გავაგზავნებთ. ესეც აბსურდული პასუხი. ბიუჯეტი რო იყო 2.63-ზე დაგეგმილი, ამიტომ დაახლოებით და მაქსიმალური კურსი ბიზნესს რაც კონდა აღებული იყო 2.7. ანუ რაზე უნდა ეს საინტერესო თემაა და ამაზე ალბათ საინტერესო იქნება პასუხი იგივე ამ ბიუჯეტის შემდგენელი და ხელისუფლების მხრიდან. ძივა ჭყონიას დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელს და ლევან სილაგავას წარმომადგენელთა ფედერაციის პრეზიდენტს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. სოფლის მეურნეობა განვითარებადი დარგია, სადაც მნიშვნელოვანი ისეთ კომპანიათა ფუნქციონირება, რომლებიც დაანერგავენ ახალ ტექნოლოგიებს, სერვისებს და ექნებათ გამოწვევებისადმი ინოვაციური მიდგომა. აღნიშნულ კომპანიათა რიგს მიეკუთვნება ინვეტ ჯგუფი, რომელიც 18 წელი ემსახურება ადგილობრივ ფერმერებს. ბედნიერი ვარ, რომ მომეცა საშუალება შემექმნა თანამედროვე ვეტერინარული კომპანია ინვეტი. დღეს ისე როგორც არასდროს ადამიანები უფრო მეტად არიან დამოკიდებული ცხოველთა ჯანმრთელობაზე. ჩვენ ერთად უნდა ვიზრუნოთ, რათა სამყარო გავხადოთ უფრო ჯანსაღი, მაღალი ხარისხის მომსახურებით, ინოვაციური მეთოდების დანერგვით და მაღალპროფესიონალი კადრებით. ეს ჩვენთვის გაცილებით მეტია ვიდრე ბიზნესი. როგორც წამყვან კომპანია სამინდუსტრიაში, სწორედ შერჩეული სტრატეგია საშუალებას გვაძლევს ზუსტად ჩამოვაყალიბოთ ჩვენი კომპანიის მომავალი. დაგეგმოთ და გავახორციელოთ აგროპროექტები, რაც ხელს უწყობს როგორც ჩვენი კომპანიის, ასევე ქვეყნის განვითარებას მოკლე და გრძელვადიან ჭრილში. სასურსათო ჯაჭვში ჩვენი კომპანიის ჩართულობა მნიშვნელოვანია, რათა ფერმერებმა უზრუნველყონ უნებელი და კონკურენტული პროდუქციის წარმოება. ის შედეგად მიიღწევა სურსათის უნებლობისადმი ინტეგრირებული მიდგომა. ერთის მხრივ ცხოველთა ჯანმრთელობით და კეთილდღეობით, კერძოდ დაავადებათა პრევენციით, აღმოფხვრით და კონტროლით, მეორეს მხრივ ცხოველთა სწორი კვებით, რაც თავისთავში მოიცავს თანამედროვე მეთოდიკის გამოყენებით ცხოველთა საკვების სწორი რაციონის შედგენას, ბალანსირებულ და ნორმირებულ საკვებს. ჩვენ თავაზობთ ინოვაციურ სრულმომსახურებას მეფრინველობის სფეროს, ევროპული მაღალი ხარისხის პროდუქციას, ინკუბატორების აუდიტს, ბიოსაფრთხოების ნორმების შედგენას, მეკვერცხული და მეხორცული ქათმის ფერმების მონიტორინგს, მაღალი ხარისხის თანამედროვე ტექნოლოგიებით დამზადებულ ვაქცინებს და ვაქცინაციის პროგრამების შედგენას. ჩვენ თანამშრომლობთ წამყვან ევროპულ ბრენდებთან, რაც ადგილობრივ ბაზარზე ზრდის ჩვენი კომპანიის საიმედოობას და საშუალებას გვაძლევს მომხმარებელს შევთავაზოთ მაღალხარისხიანი პროდუქცია. ჩვენი ასორტიმენტი დღითიდღე იზრდება და კიდევ უფრო მეტ საინტერესო სიახლეს პირდები ჩვენს მომხმარებელს. ბაზრის სისტემური ანალიზი საშუალებას გვაძლევს შევისწავლოთ ჩვენი მომხმარებლების მოთხოვნები. მუდმივად შევთავაზოთ სიახლეები, ახალი ტექნოლოგიები და საუკეთესო პროდუქტი. ჩვენ ყველა კლიენტს ინდივიდუალურად ვუდგებით. ჩვენი კომპანიის დისტრიბუცია ოპერირებს მთელი ქვეყნის მასშტაბით. პროდუქციას ვაწვდით დროულად და ოპერატიულად. ჩვენი მიზანია ვიყოთ ყველგან, სადაც მომხმარებელს და ფერმერს დავჭირდებით. როცა არ გაქვთ დრო ადგილზე მოიწვით ვეტერინარი ექიმი და მიიღოთ სათანადო კონსულტაცია, ამისთვის თქვენ სწორედ ინვეტის ცხელი ხაზი გჭირდებათ. ჩვენ უნდა მზად ვართ გიპასუხოთ და გავცეთ კვალიფიციური პასუხი თქვენს ნებისმიერ შეკითხვას. ჩვენ ვალვითარებთ ზოა მიმართულებას, რაც გულისხმობს ყველაფერს თქვენი შინაური ცხოველისათვის და ვიწყებთ მათზე ზრუნვას. რადგან ისინი უძვირფასესი არსებები არიან ჩვენთვის და მათ ჭირდება ჩვენი მხარდაჭერა მათივე კეთილდღეობისათვის. ჩვენი მისია ვიყოთ სანდო და ნომერ პირველი დამსაქმებელი კომპანია ვეტერინარიის დარგში, რომელიც ხელს შეუწყობს ეფექტური სამუშაო სისტემების განვითარებას საქართველოში. ჩვენი მიზანია კარიერულად და პიროვნულად განვითარებული თანამშრომლები, ხოლო ჩვენი ღირებულება გუნდურობა, დასაქმდი და გაიზარდა ინვეტში.
კომპანია ინვეტ მომხმარებელს თავაზობს საერთაშორისო სტანდარტებით წარმოებული ცხოველის და ფრინველის განყოფილ კომბინირებული საკვებს, რომელიც წარმოება ლაბორატორიულად შემოწმებული ნედლეულის და ტექნოლოგიის მიერ გაწერილი რეცეპტურის საფუძველზე. კომპანიის მიერ მოპოვებული ჰასპის საერთაშორისო სტანდარტი მეტყველებს პროდუქციის მაღალ ხარისხზე, მომხმარებლის კმაყოფილებას და ბაზარზე ღირსეული ადგილის დამკვიდრებას. გამართულ ოპერაციას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი იუჭირავს კომპანიის წარმატებაში. ჩვენ ყოველდღიურად ვზრუნავთ, რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად განვახორციელოთ ლოჯისტიკური ოპერაციები. გვაქვს თანამედროვე სტანდარტთან მიახლოვებული საწყობები, გამართული სატრანსპორტო საშუალებები და სწრაფი მიწოდების სერვისი. რადგან დრო ძალზედ მნიშვნელოვანია ჩვენ სწრაფად და მოქნილად უზრუნველყოფთ საუკეთესო ვეტერინარული პროდუქციის მოწოდებას ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან. ვამარაგებთ ევროპული ნედლეულის წარმოებას და ჩვენს მიერ წარმოებულ ცხოველთა საკვებს დროულად და ეფექტურად ვაწვდით საქართველოს ყველა რეგიონს. სწორედ დაგეგმილი ფინანსური ოპერაციები კომპანიის სტაბილურობის გარანტიას იძლევა. საერთაშორისო საზღვაო კომპანიებისგან მონიჭებული ნდობა და დადებითი შეფასება ჩვენი წარმატების აღიარებაა. Ромეთი წელი ვეტერინარიაში და მოწინავე პოზიციები ქართულ ბაზარზე. კომპანია ინვესტ უნდა გაგაცნოთ უფრო ახლოს და მას მისლობ დავით შალომბერძეს, ინვეტ ჯგუფის დირექტორს და მაკას ხვიტარიძეს, ინვეტ ჯგუფის სტრატეგიული განვითარების მენეჯერს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ ზოგადად იმ დარგით და იმ სფეროთი, რომელსაც თქვენ ემსახურებით და ეს ნაწილი უკვე თითქმის 200 წელს სიცხვლის არცზე ბევრია დარჩენილი. რა ვითარება გვაქვს დღეს? რა ბაზარზე მუშაობს ინვესტი და რა რეალობის წინაშე ვართ? მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ბაზარი გახლავთ მოგესალმებით სოფლის მეურნეობაში მოღვაწეობთ. არის დივერსიფიცირებული ჩვენი ბიზნესი, გვაქვს რამოდენიმე მიმართულება. ერთი არის პირველი, ნომერ პირველი, საიდანაც დავიწყეთ ჩვენი მოღვაწეობა, ეს გახლავთ ვეტერინარული ბიზნესი და მომსახურება. მეორე, რაც ახლა სულ ახლახან რამოდენიმე წლის წინ დავიმატეთ, ეს გახლავთ ცხოველთა ბალანსირებული საკვების საწარმო და უკვე ჩვენს მომხმარებელს შევთავაზეთ მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი საკვები, ბალანსირებული კვება, მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიულად შემოწმებული და ასე შემდეგ. რა მოცულობას აწარმოებთ? ჩვენი წარმოება დღესდღეობით არის სადღაც თვეში 1200-დან 1300 ტონამდე. და როგორ მიიღო ბაზარმა, როგორ მიდის, ანუ პერსპექტივაში სავარაუდოდ მისი განვითარება როგორ წარმოვიდგინეთ? ძალიან კარგად, რა თქმა უნდა, ფერმერებმა დაინახეს ადრე რაც იყო პრობლემა, დღესდღეობით უკვე ხედავენ ფერმერები, რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწორად შერჩეულ გენეტიკას, ანუ კულტურულ ჯიშებს და კარგ საკვებს, რომელიც არის ლაბორატორიულად შემოწმებული, რომელიც არის მაღალი ხარისხის ნედლეულით დამზადებული და კარგად დამბალანსებული. ანუ ჩვენი ტექნოლოგიები ყოველდღიურად ცდილობენ იმას, რომ რაც შეიძლება ზუსტად მოარგონ იმ გენეტიკას ეს საკვები. ბატონო დავით, ახდენს თუ არა ეს გავლენას, ანუ საბოლოო პროდუქცია, ანუ მეცხოველეობის პროდუქტებზე, ხარისხზე, გრძე, კვერცხი, ხორცი და როგორი მდგომარეობაა დღეს სანიტარული ვეტერინარული ნორმების დაცვის კუთხით და ეს არის თორემ მნიშვნელოვანი ჯაჭვში ამ ყველაფრისთვის. რა თქმა უნდა, მოდით ჯერ საკვებზე დავამთავროთ, იმიტომ რომ ცალ-ცალკე არის ვეტერინარია, ცალკე პრობლემებია, საკვები, კვება და კვება ცალკე. აქედან გამომდინარე, რა შემიძლია გითხრათ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ თითოეული კილოგრამი ხორცის, კვერცხის იქნება თუ რძის წარმოებაში თავარი ადგილი უკავია საკვებს. ანუ თვითღირებულების წარმოქმნაში ყველაზე დიდი 80%-მდე საკვებზე მოდის. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კვებას და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად შერჩეულ კვებას. ანუ თანამედროვე კულტურული ჯიშები, რომელზეც ძალიან ხშირად უკვე ამ ბოლო პერიოდში შემოყავთ ჩვენს ფერმერებს, დამოკიდებულია ზუსტად დაბალანსებულ კვებაზე. ანუ შეიძლება თქვენ
გადახარჯვაც მოგიწიოთ, თუ დააკლებთ რაღაც ნივთიერებას, შეიძლება ის პროდუქცია ვერ მიიღოთ. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ის ფერმერები, რომლებიც სწორად ფიქრობენ, სწორად აზროვნებენ, აუცილებლად აირჩევენ მაღალ ტექნოლოგიურ გზას და მიიღებენ უფრო კარგ ეფექტს. რაც შეეხება ორი სიტყვით მინდა მართლეულზეც თქვა, მოგახსენეთ, რომ საკვები მნიშვნელოვანი წილი მოდის ხორცის წარმოებაში, რძის წარმოებაში და კვერცხის წარმოებაში, საერთოდ მეცხოველეობაზე. აქედან გამომდინარე, ეს არის კიდევ ერთი სტრატეგია ქვეყნისთვის, ჩემი აზრით, რომ უფრო მეტი მარცვლეული მოიყვანონ საქართველოში და უფრო გააფართოვენ მარცვლეულის მოყვანის სტიმულაცია საქართველოში. ვინაიდან მოგეხსენებათ 90% ვართ იმპორტირებულზე და ეს იწვევს იმას, რომ ფერმერები ხშირად ჩვენი ფერმერები ხშირად არაკონკურენტულ გარემოში ხვდებიან. ამ წლების განმავლობაში თუ იყო პროგრესი და ამ წლების განმავლობაში თუ გააჩინა თქვათ მოთხოვნა ფერმერების მხრიდან კიდევ უფრო მეტი აქტიურობის შესაძლებლობა? ამ ბოლო პერიოდში რაც მინდა აღვნიშნო დადებითი კუთხეც, რაც ეს აგროკრედიტები და სოფლის მეურნეობაში იყო ბევრი პროექტი და ბევრი წარმატებით, მათ შორის ბევრი წარმატებით განხორციელდა. თუ გინდა ის საწარმო, რომელიც ჩვენ ავაშენეთ, ასევე აგროპროექტით ავაშენეთ, ჩვენ წინა გამოსვლელებს გქონდათ, ხო, რამდენად მაღალი არის რა პროცენტული დღეს კომერციული სესხები, ხო? სოფლის მეურნეობის განვითარება წარმოუდგენელია ესეთი სტიმულაციის გარეშე. ვინაიდან არ არის სოფლის მეურნეობა ის დარგი, რომელსაც დახმარება არ ჭირდება. ეს პროექტები, რაც განხორციელდა, აღნიშნე, რომ ძალიან კარგი არის, ბევრი ფერმერი დაინტერესდა, ბევრი კარგი პროექტი განხორციელდა, მაგრამ სხვაში წვეთი არის იმასთან შედარებით, რაც საქართველოში არსებობს პოტენცია. იმიტომ რომ გასაკეთებელი კიდევ მეტი არის, ბაზრები არის ასათვისებელი. ნომერ პირველი სტრატეგია უნდა იყოს საქართველოში ისიც, რომ ჩვენი მოსახლეობა დავაკმაყოფილოთ. ჩვენი ნედლი ხორცით, ნედლი რძით და კვერცხით. ერთადერთი დარგი მხოლოდ შემიძლია გამოყო სასურსათო კვერცხის წარმოება, რომელსაც ვაკმაყოფილებ. დანარჩენი აი ქვემოთ სადღაც 50-დან 60%. ამას დეტალებში შემდეგ კითხავთ კიდევ აგროპროექტებთან დაკავშირებით, ალბათ მაგათ თქვენ მოგვიყვეთ მეტი დეტალი. სამომავლოდ რა პროექტებს გეგმავთ, არის ვარ რაღაც მიმდინარე, რომელზეც მუშაობს კომპანია და სახელმწიფო ერთად. კი ბატონო, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მომიწვიეთ და მხარული ვარ დღეს თქვენი სტუმარი გახლავართ. რაც შეეხება აგროპროექტებს, ჩვენ 2015 წლიდან ვახორციელებთ უკვე წარმატებით არაერთი პროექტი გავახორციელეთ. ძირითადად სახელმწიფო აგროდაფინანსებით მოხდა ამ პროექტების განხორციელება. სანამ ჩვენ აგროპროექტებში ჩავართვებოდით, მანამდე ჩვენი კომპანიის ძირითადი საქმიანობა იყო ვეტერინარული პროდუქციის იმპორტი, დისტრიბუცია, რეალიზაცია და ასევე საკონსულტაციო მომსახურება ვეტერინარული მიმართულებით. ხოლო მას შემდეგ რაც ჩავერთეთ რამოდენიმე აგროპროექტში, ანუ ეკონომიკის სამინისტროს და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს აწარმოებს საქართველოს პროექტში და ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს საწარმოთა თანადაფინანსების პროექტში. შესაბამისად ჩვენ შევძლებთ, რომ დაგვედგა საწარმო მცხეთაში, როგორც ბატონმა დავითმა ახსენა, ეს არის მეფრინველობის და მეცხოველეობის მიმართულებით კომბინირებული საწარმო საკვების და დღესდღეობით ვაწარმოებთ მაღალ ტექნოლოგიებზე დაყრდნობით საკმაოდ მაღალხარისხიან პროდუქციას. გარდა ამისა, სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ გეგმავთ დავამატოთ კიდევ გრანულაციის ხაზი ამ საწარმოს, ანუ ბაზარზე მზარდი მოთხოვნა გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაფართოვოთ ასე თქვა წარმოების მოცულობა და შესაბამისად უკვე სადღაც სექტემბრის თვეში გაიშვება ახალი ხაზი და პროდუქცია იწარმოება გრანულირებული სახით. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ასორტიმენტი იზრდება და შესაბამისად ვაპირებთ ექსპორტზეც გავიტანოთ პროდუქცია. გარდა ამისა, ჩვენ დავნერგეთ ჰასპის სტანდარტის საწარმოში, ანუ ჰასპის სურსათის უმრავლობის სტანდარტზე გადავედით და შესაბამისად ეს მეტყველებს პროდუქციის მაღალ ხარისხზე, წარმოების მაღალ ხარისხზე. გვაქვს ასევე თანამედროვე ლაბორატორია საწარმოში, სადაც ხდება როგორც ნედლეულის, ასევე მზა პროდუქციის შემოწმება. აი ამ ყველაფრის ფონზე რამდენად ფიქრობთ, რომ შეიძლება იყოთ მათ შორის ექსპორტზე ორიენტირებულები თუ ჯერ ადგილობრივი ბაზრის თქვათ დაკმაყოფილებაზე მუშაობთ და რამდენად არის თქვათ მეცხოველეობის პროდუქციით ადგილობრივი ბაზრის
რა წელს ვიკავებთ? რა თქმა უნდა, ყველა სურვილი არის, რომ ექსპორტზე ეს მიუთითებს კომპანიის მაღალ ხარისხს, აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ როგორც ექსპორტზე, ასევე ადგილობრივი ბაზრის განვითარებაზე. ჩვენ ახლა მაგამ რაც ბრძანა დავამატეთ უკვე ერთი საფეხურით ზევით ეს ნიშნავს იმას, რომ რახამც საწარმოში მუდმივი ინვესტირება ხდება, ეს ნიშნავს, რომ მოთხოვნადი არის და რა თქმა უნდა გვაქვს, რომ ხვალდაზე, როცა გვექნება უკვე ახალი საკვები, ახალი ფორმის საკვები, გრანულირებული სახით, ეს საკვები შევთავაზოთ ჩვენს მეზობლებს, აზერბაიჯანურ და სომხურ ფერმერებს. და რა თქმა უნდა, პერსპექტივა არის ამისი, რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს. მინდა გითხრა წეგან აღნიშნე, რომ ვითარდება. ბაზარი ვითარდება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და მე ვისურვებდი, რომ იმისათვის რომ აი უფრო კიდევ მეტი აქტიურობა გვინდა სახელმწიფოს მხრიდან, რომ რაც შეიძლება მეტი პროექტი იყოს. აი მოგეხსენებათ ახლა წეგან იყო საუბარი სავალუტო კურსზე, რომელიც ძალიან დიდ დარტყმას აყენებს ყველა ბიზნესს, მათ შორის ფერმერებს, მათ შორის ყველა სერვისი იქნება, წარმოება იქნება, ყველა დამოკიდებული ვართ სამწუხაროდ აი ამ ვალუტაზე და ეს კურსი სტაგნაციები ძალიან დიდ პრობლემებს ყოფილა ისეთი წლები, ახლა მე გამოვყოფ ალბათ 2017 წელს თუ არ ვცდები, რომ ფაქტიურად შეიძლება მთელი წელიწადი ერთ თვეში რაც მოიგო კომპანიამ ერთ თვეში სულ მინუსებში წახვიდეთ აი ამ კურსის ცვალებადობის გამო. გისურვებთ რომ ასეთი თვე და სტრელება აღარ შესდეს ყოფილიყო თქვენ კომპანიაში და გისურვებთ კიდევ უფრო მე წარმატებას თავისთავად ეს რა თქმა უნდა. დავით ჩალაბერძეს ინვეტ ჯგუფის დირექტორს და მაკას ფედერაძეს ინვეტ ჯგუფის სტრატეგიული განვითარების მენეჯერს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში კომპანიას, რომელიც ბოლო 18 წლის განმავლობაში ვეტერინარიაში საკუთარ პოზიციებს ართმობს და ძალიან საინტერესო საამავლო გეგმები აქვთ უახლოეს პერიოდშიც. მადლობა მათ იმისთვის, რომ იყვნენ ჩვენთან და ჩვენ კი დღევანდელი ეთერი უნდა დავასრულოთ მათთან ერთად. ასეთი იყო დღევანდელი საქმიანი დილა, წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები, ხვალ დილის როდესაც შევხვდებით ერთმანეთს და აკვლევზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.